როდის ვიტყვი, ვერ ვიტყვი, არა მაქვს მე ამის უფლება. Чехладзе Таймуран Владимировича. К максимальной санкции этой статьи, к высшей мере наказания расстрелу. Евелели Каху Важаевича, Евелели Пату Важаевича, Кобахидзе Германа Михайловича, к высшей мере наказания расстрелу. მილიონობით სხვა ახალგაზრდის მსგავსად ისინი წეუფლებოდნენ სპეციალობას, სწავლობდნენ მუსიკას და უცხო ენებს. Петриашвили Тинадин Владимировну на основании статьи 40 УК Грузинской ССР окончательно определить ей 15 лет лишения свободы в ВТК общего режима. საღამომშვიდობისა თქვენ უყურებთ ეკახოფერიას თოქ-შოუს 2013 წლის 18 ნოემბერს გავა ზუსტად 30 წელი იმ დღიდან, რომელსაც საქართველოს ისტორიაში პერიოდულად ხან ბანდიტების ტერორისტულ აქტად და ხანაც თავისუფლებისკენ სწრაფად შეაფასებენ. 1993 წლის 18 ნოემბერი და თბილისელი ახალგაზრდების მიერ გატაცებული თვითმფრინავი მსხვერპლი ტუ-134-ის ბორძე და ბრალდებულები გეგა კოპახიძე, სოსო წერეთელი, დათო მიქაბერიძე, გია ტაბიძე, ძმები ივერიელები, თემურ ჩიხლაძე, მამა თეოდორე და თინა ფეტვიაშვილი. რა მოხდა 30 წლის წინ, როგორ დაიგეგმა თვითმფრინავის გატაცება, რა სურდათ ამ ახალგაზრდებზე, რა ხდებოდა თვითმფრინავის ბორცზე. ჩვენ დღეს გადაცემაში მოვიწვიეთ ყველა ის შესაძლო გმირი და მონაწილე, რომელიც შეიძლება იყოს საინტერესო ამ თემასთან მიმართებაში. მე მივესალმები ჩვენს აუდიტორიას და მივესალმები სტუმრებს. მაშ ასე მთავარი გმირები ამ გადაცემის პირველი ნაწილისა, ნათელა მაჭავარიანი და გულიკო ერისთავი. გთხოვთ. მე არასოდეს ამ ბიჭების საქციელი არ გამიმართლებია. 13 წლის გოგო იყო და მივაწვდიო მამას ხმას, რომ მე ვბრძოლობ შენთვის, შენი სიცოცხლის გადასარჩენად. ხაბატონ ნათელა, ვიცი რომ ძალიან ბევრჯერ გაქვთ მოყოლილი და ამიტომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ დღეს დაგვეხმარეთ ამ ისტორიის, ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ გაცოცხლებაში. ყველაფერი დაიწყო ძალიან ლამაზად. როდესაც ეს ძალიან ლამაზი და არაჩვეულებრივი წყვილი მათი ქორწილი გაიმართა და მე მინდა თქვენ დაიწყოთ გახსენება ქორწილის დღით. პირველ რიგში მინდა მოგახსენოთ თუ აქ ყოფიბინმე არის იქა პილოტებისგან დაღუპული იმათი ნათესავები ან მე ბოდიში მოუხადო. ალბათ ცოტა ადრე უნდა მომეხადა ბოდიში, მაგრამ ინტერვიუში ყოველთვის ამბოდის და მინდა გითხრათ, რომ მე არასოდეს ამ ბიჭების საქციელი არ გამიმართლებია და არასოდეს არ ვითქვამს, რომ ისინი დამნაშავეები არებდნენ. მაგრამ ვამბობდი იმას, რომ შეიძლებოდა დახვრეტისთვის გადაერჩინათ ეს ბიჭები. რატომ ამას მე მოგახსენებთ, იმიტომ რომ მე თვითონ სასამართლოზე ვიყავი, იქ მისმენდი მოწმეების ჩვენებებს, რომელიც ზოგი დარიგებული იყო, ზოგი რა ვიცი და რაც შეეხება ქორწილის ამბავს, ეს მოხდა 18 ნოემბერს. გადაწყვეტეს ბავშვებმა ხელის მოწერა, ჯვრის წერა და გადაიხადეს ქორწილი. უნდა გითხრათ ერთი რამ, რომ გეგას ძალიან არ უნდოდა, რომ ეს ქორწილი მომხდარიყო და გადაეხადა. მიზეზი იმის არა იყო, არ ვიცი, მხოლოდ იმას მეუბნებოდა, რომ ჩვენ არა გვაქვს ახლა იმის საშუალება, რომ ამხელა ქორწილი გადავიხადოთ. ჩვენ კი ვეუბნებოდით, რომ ნუ ერთადერთი შვილი მყევხარ და ნუ რა მოხდა, ერთი ქორწილი არაფერი არ არის. ქორწილი მოხდა მსახიობთა სახლში. ნუ იყვნენ მოწვეული, რა თქმა უნდა, გეგას მეგობრები, ჩვენი ნათესავები და ასე შემდეგ. მაგრამ უნდა გითხრათ, რომ გეგას სახე მე დღესაც არ მავიწყდება, როცა ის იჯდა ქორწილში. არავითარი ის სიხარული, რაც უნდა კონდეს ადამიანს ქორწილის დღეს, გეგას სახეზე მე ამას ვერ ხედავდი. და შემდეგ, როდესაც მოხდა ასეთი რაღაცა, რომ ცეკვა, ნუ მეფე პატარძალმა იცეკოს და
გადმოვიდა და ისე იცეკვა, რომ ყველა იყო გაოგნებული. ეს იყო ისეთი ცეკვა, რომ აი მთელი თავისი ის ეტყობა შინაგანი ნერვიული ის რაც მას ალბათ ვისთვისაც ემზადებოდნენ, აი ყველაფერი გამოხატა იმ ცეკვაში. რაღაც სასწაული ისინი გააკეთა, იცი მოქმედებები, რაღაც ისეთი მოძრაობები. როცა მოხდა ეს ამბავი, დაახლოებით მეორე დღეს მოხდა ეს ამბავი, როცა ესენი წავიდნენ. საღამოს იმ მეორე დღეს ყავდა დაპატიჟებული ჩემი თანამშრომლები და მეზობლები. დაახლოებით 8 საათი იქნებოდა ესე რაღაც 9 იყო დაწყებული, რომ მირეკავენ ტელეფონზე და მეუბნებიან, რომ უნდა გამოცხადდეთ აეროპორტში. ამ დროს მე ვიცი, რომ გეგა მიდის გადაღებაზე. აი როცა ემზადებოდა წასასვლელად, მოაკითხა სოსომ და დათომ და მე ვთხარი გეგა მეთქი ძალიან გთხოვ რა, ნუ წახვალ მეთქი რა, იმიტომ რომ ნუ რაღაც ესა და არაო დედა გადაღებაზე უნდა წავიდე აუცილებლად. უნდა გითხრათ საოცარი რაღაცა, რომ როცა სოსო და დათო ელოდებოდა შემოსასვლელში, გეგა შემოტრიალდა და ერთი სამჯერ დაუარა სახლს. აი ესე ერთ ოთახში შევარდა, მე მეორეში, მე მესამეში, აი ესე შევარდა, გამოვარდა და როცა დააპირა წასვლა, მე კიდე ერთხელ ვუთხარი, რომ გეგა არ დააგვიანმეთქი და მოტრიალდა და აი ესე ყურზე რაღაცნაირად ესე მომიჭირა და დავბრუნდებიო, კიო, მალე მოვალო, ნუღელავო და გავარდა და წავიდა. არ ყოფილა შემთხვევა, რომ მე როცა გეგა გადიოდა სახლიდან, ლოჯის ფანჯრიდან არ გადამეხედა ხოლმე როგორ მიდის და როგორ გადის ის ჭიშკარში. აი ეს დღე იყო პირველი დღე, როცა მე არ გადავიხედე. ნუ ეტყობა რაღაც სტუმრებს რომ ველოდებოდით, რაღაც გასაკეთებელი იყო და შემდეგ როგორც გითხარით, ეს აეროპორტ დარეკვა იქიდან და მე ვიფიქრე, რომ ალბათ იქ ან ჩხუბი მოუვიდათ, ან რაღაცა მოხდა აეროპორტში, ამას როგორ ვიფიქრებდი და გამოვედი წასასვლელად, იქ უკვე ცოტა ნასვამი იყვნენ ახალგაზრდები და მითხრეს, რომ წაგიმოვთხარი, არა მეთქი ნასვამები ხართ, არა დავიჭერ მე მანქანას და რომ გამოვედი, იქვე გაჩერდა შავი მანქანა. და დავბრძანდით ქალბატონო და ნუ დავჯექი წავედი. რომ მივედი აეროპორტში, ნუ დამხვდა რაღაც სასწრაფო, ჯარი, ნუ რაღაც საოცრებად, მე ხა არ მგონია, რომ ეს ამიტომ არის, რომ აქ მოხდა ესეთი უბედურება. და როცა ავედით ზევით, ხედავ მთელი მთავრობა არის იქ. ცოტა ესეც გამიკვირდა, ვიფიქრე ალბათ ესენი ჩამოვიდნენ, ამათხვდებიან რა და მაშინ გურამ გაბუნია იყო, გახსოვთ ალბათ ცეკას დივანი და მოვიდა და მითხრა, რომ იცით რა ნათელაო, გეგამ და მის მამხანაგებმა თვითფრინავი გაიტაცეს. ნუ ეხლა თქვენ წარმოგიდგენიათ ჩემი მდგომარეობა, რომ ეს შოკი იყო ჩემთვის ეს და ვთხოვთო, რომ ჩამოვიდნენ თვითფრინავიდანო და ძალიან გთხოვთო თქვენო, რომ იქნებ თქვენ მიაწვინოთ ხმა, რომ იქნებ თქვენ დაგიჯეროთ. იქ ყველა მშობელმა თქვა უარი, რომ მე ჩემს შულს ვერ ვეტყვი. მე ვთხარი, მე ძალიან თამამად და ძალიან ისე შემილია, რომ დაუძახო გეგას და უთხრა, რომ გეგა ჩამოდით ეხლა, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ მე ჩემი შვილი დამიჯერებს თქო. ნუ კარგითო მაშინ მოვილაპარაკებთო, ამას ვიზავთო რაღაცა იქონზე. ნუ ამოვიდნენ ცოტა ხნის მერე და მითხრეს, რომ არ ღირსო იქნებოდ თქვენო აღელდეთო. ხო, აი ამ დროს და რამე უბედურება უფრო არ მოხდესო. 14 საათი გააჩერეს თვითფრინავი აეროპორტში. 14 საათი. და ჩვენც იქ ოთახში ცალკე ვიყავით ჩაკეტილები, არ ქონდა საშუალება არც წყლის დალევის, არც არაფერი. და ველოდებოდით და 14 საათი მიდიოდა მოლაპარაკებები. 14 საათი მიდიოდა მოლაპარაკება. მაგრამ მე როგორც მახსოვს, გეგამ სასამართლოზე თქვა, აი გუშინ მე ასავალ-დასავალის წავიკითხე ბატონ ვალერიან ჭედიას ინტერვიუ და იქ წერს, რომ ისინიო დაიღუპნენ სისხლისგან, დაიცალნენ შარბათიანი, იგივე ჭედია, სოლომონია და გეგამ თქვა სასამართლოზე, რომ ეს უეუბნებოდიო, როცა მოლაპარაკება იყო, რომ ამოდითო სასწრაფო ამოიყვანეთო და წაიყვანეთო ეს დაჭრილებიო და არ გააკეთესო ეს. გამთენისას სადღაც ალბათ რაღაც 7-8 საათი იყო, ატყდა დიდი ამბავი და ნუ მე არ დამინახია როგორ ჩამოიყვანეს რანაირად, იმიტომ ვერ ხედავდი და აი ესე მოხდა ეს
უბედურება. და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა ბატონი ვალერი ჭედიას გასაგონად. გეფიცებით იმ ჩემ ერთ შვილს და იმის სახელს, რომ მე არასოდეს არ გამემართლებია ჩემი შვილი. არც ერთ ინტერვიუში, არც ერთ გადაცემაში, არასოდეს. მე ყოველთვის ვამბობდი, რომ დააშავეს, მე რომ ჯდარიყავი თვითფრინავში ჩემ შვილთან ერთად, ალბათ რა უბედურება იქნებოდა და უნდა გითხრათ, არც ერთი მათგანი ამ ბიჭებისგან მოკლული არ არის. ეს არის გასოიანი, რომელიც იჯდა ფარდის უკან და ამ ბიჭებმა ვერ შეამჩნიეს, როდესაც წერეთელი და ტაბიძე დაადგა თავზე გარდაფხაძეს, გამოვიდა ეს გასოიანი და ატეხა სროლა. სასამართლოში გამოვიდა ეს გასოიანი და თქვა, გაგდაგრთ, ანიგრთ, რომ მოვიდნენ ახლოსო იმასთან, რომ მე ეს ფარდა გადავწიე და აი ესე პირდაპირ ასე გაკეთა, я, говорит, стал в упор стрелять. ახლა в упор რო ისვრის ადამიანი, ხო ვის მოხდება იქა და ვინ არის ბანდიტი და ვინ არის მგზავრი, ხო არ ვიცით ეს. რეალურად ძალიან რთული არის მართლა ამ ყველაფრის დადგენა, იმიტომ რომ ნუ გასაგებია რა სიტუაციაც იყო. ჩვენ ორი მგზავრი ჩავწერეთ, რომლებიც იყვნენ ამ რეისზე. საოცარია, იცით, ეს არის ერთსა და იმავე ისტორიაზე, ეს ორი ინტერვიუ, მაგრამ ემოციას ტყუებს სხვადასხვას. რა თქმა უნდა. აი, მე მინდა რომ მოусმინოთ ჩვენ ყველამ ერთად ამ მგზავრების ინტერვიუს და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. თბილისში რომ ჟდებოდა, მანამდე შეთ კაბინაში ბანდიტი იყო, ბანდიტსავი იყო ეკა და ფინალში მარშრუტობდა, მართავდა და ამ თვითონ მას მაგარი წალღისებული დარტყვა გააკეთა, აი ბანდიტსავი იყო თუ ვინ იყო მას ხო იცი დაკარგა წონასწორობა. იმ დროს ქვე შტურმანი იყო და იმას უსრია მუკლია მაგი. ხო და თვითონავე ეშვება თბილისში და შევხედეთ რომ ბასმოი პოლკმა პაგრანიშნიკებმა დაგვიწყეს სროლა. 72 წვია თვითონავს მოხდა, იქა ბევრი დეიჭრა, დაჟე ბევრიც მოხდა. სასამართლოზე ჩვენ ვიყავით. ჩვენ მაგენის წინააღმდეგ ცუდი არაფერი არ გვისკვნია. რა თქმა უნდა, მათიანებმა ჩვენ ვერ გიგვიტანეს, მაგრამ ვცავდნენ ჩვენას, მაგრამ ჩვენ ცუდი არაფერი არ გვისკვნია. კარგის მეტი ცუდი არ გვისკვნია, იმიტომ მაგენ ცუდი ჩვენ წინ არ გვუკეთებია. ორი იყვნენ ჩვენ წინ მეორე საღამოში დაბლაზე იყვნენ უკვე იგინი. ჩვენ სკამზები გეკით, მაგრამ დაბლაზე, მაგრამ იგინს ის იმას გვეუბნებოდა, ხმაური არ იყოს, არ გაინძრეთ. თორე ლიმონასის დაგვალებიეს, წყალით მიწყას გუკიდა დაალებიეს. დასახლებაც მაინც შეგვეცოდვა ჩვენ ყველა. ყველა შეგვეცოდვა. არ იყვნენ დასახლეთი, ძმები რომ იყვნენ, ორივე დასახლეთი არ იყო დასახლეთი მაგენ. ახლა ბანდიტები გამოავლინეს ბანდიტებად, თორე ქართული კაცი ბანდიტი ქართულისი არ იქნება. აბა მაშინ ისე ჭირდებოდა. ბანდაო რა ასე გამოაცხადა. რო უნდა დამჯდარიყო თვითფრინავი და თითქმის არც იყო შეხებული ბორბლები, ატყდა გარედან სროლა. და მაშინ დავიჭარე მე გარედან ნასროლი, რა ქვია, ავტომატის თვით. ყობახიძე ჩემ გვერდით, ქვევით, უკვე დილის საათები იყო 7 რაღაც ასეთი და ასე ჩადო ზუსტად ჩემ გვერდით და მე ვეუბნები, მე უთხარი შვილი მახლავს, მე უთხარი მე დაჭრილი ვარ მეთქი. და გთხოვ, შვილი გაუშვიდა მე რომც მოვკვდი არაფერი ერთი სავანტყოფოში მიწევს მე უთხარი შვილი და მეორე ნუ დამიყובה ოჯახს მეთქი. ჩაბიგდა და რა მითხრა. თუ გადავჩებით ყველა, თუ არა და ყველა დავიღუპებით. ჩვენ იგიც არ იყო სწორი რომ გარედან დახვდა, რა ქვია, სამხედროები და იმა ავტომატებით დაგვიშინე და რა ქვია, დაჭრენ და ზოგი მოკლენ იქანი. მაგრამ ამათმაც ხო ისროლენ შიგნით და ფოთელი იყო ახალგაზრდა გვალია, რომანი გვალია, საწყალი. იარაღის წართმევა მოუნდომა. ხო და პირდაპირ ამაში მოარტყა ტყვია და შეიკეცა. შეხედულად კი კარგი ბიჭები იყვნენ და ნახდათ დასახრე და დაგენანებოდა ესეთი კარგი ვაშკაცი ბიჭები იყვნენ, მაგრამ მე რაც იქანე განვიცადე და რაც ხალხმა განიცადა იქანე ჩვენთვის ეგენი მაშინ ბანდიტები უწოდე და ახლა ტერორისტებს უწოდე. ისე იგი მე არ ვიცი მაგაზე მეტი იყვნენ.
ყველაზე მეტი დანაშაული მან გააკეთა იმით შემოიტანეს იარაღი აი იქედან რომ გამოვიდა და არ გეიჭრიკა ეგენი იმან გააკეთა არ ვიცი გმირია ისა ვინც გადაგვარჩინა ვინც თვითმფრინავი დააჯინა ეს პილოტები რომელიც გადარჩენილი არის და ისე იგი გმირობა თუნდა მიიღონ მაგათმა კაცანის ხმა მისმის და ყველი ჩაწეკით ფეხზე არავინ არ ადგეთ ამის შემდეგ თვითმფრინავი რაღაცნაირად უმართავი იყო ჩავარდნები ჰქონდა გადახრები ჰქონდა და ხმაური იყო ძალიან ცუდი ამ ხმაურზე ვინ ხმაურობს მოხავდა 3 ტყვია ჩვენ მიმართულებით მე რო შევხედე სპიჩკის კარობკის ოდენა აღწენოდა ზევით რომ ასე მждარიყავით ორივე აღარ ვიქნებოდით ეს სტუარდესა ერთის ის კამს ბოდიშვიხტი მაყურებლის წინაშეს და ყველას წინაშე ტის უკანას აბმანულობდა ეს მაღალი ბიჭი დგას ეს ის და ზევიდან ესროლა ასე ზევიდან დამდგარი ესროლა ამან ცხელცხეზე წამოვარდა და კარს ხელი მოდუას და კარი გეღოდა ამანაც გადავარდა ადეკვატური სროლა იყო გარედან მაგრამ მე როგორც ხო იქამდე ეს სროლა დაწყებულა როდის რუსთავგაზის მართველი იყო თუ ვინ იყო მოდიოდა ბიზაშვილის თუ ვიღაცის 40 აქ ამას ეს ეგონენ მაშინ სოხუმიდან თვითმფრინავი რო გაიტაცეს იმის შემდეგ უშიშროების თანამშრომელი ყველა თვითმფრინავს აცილებდა ამას ტყავის პლაჟი ეცვა წინიშდა რო ავედი ჩამომჩინი ეს კაცო წინიშდა და ამას უკან იჯდნენ ეს ბიჭები ხო და ამას ჩარტყეს ბოთლი თავში და აც არ ჩამოუხედია ეგრევე კეფაში უკან ესროლეს და მოკლეს მე მერჩივნოდა რომ მაგენი სოცხლები დაეტევებინათ როგორც ფეტვიაშვილი განთავისუფლდა ის გოგონა ფეხსიმეთრო იყო სამუდამო პატიმრობა მიესაჯათ ხო და ან იმას შობლებს ვინც დარჩენდა დღეს რომ თავმდაბლობა გამოეჩინა და ჩვენს მიმართ ბოდიში მოეხადა ჩვენი შვილის გამო მოხდა ეს ხო ეს გააკეთა ნათლა მაჭავარიანმა გადაცემის დაწყებისთანავე. აი აქ არიან ადამიანები, რომლებიც იმყოფებოდნენ თვითმფრინავის მიღმა. რა აუცილებლობა იყო თქვენი აზრით, რომ აქედან შტურმით აეღოთ და ის ოპერაცია განეხორციელებინათ, რა საფრთხეს წარმოადგენდა ეს გაჩერებული თვითმფრინავი? მე მომენტში უკვე გარკვეული პიროვნებებთან ერთად უკვე ინფორმაცია როდესაც მივიღეთ, აი ახლოს ტერიტორიაზე ვიყავი და როდესაც თვითმფრინავი დაჯდა, უკვე ინფორმირებული იყო ყველა სამსახურები, რაც მოხდა ჰაერში და ასაფრენის ზოლის ბოლოს, როდესაც გაჩერდა თვითმფრინავი, პირველი სროლები იქიდან დაიწყო და რატომ? თვითმფრინავიდან? არა. აბა? თვითმფრინავში ისმოდა სროლა და რა მოხდა? ბოლგამცილებელი კრუტიკოვა. მან ის ცდილობდა საბარგული გაეღო წინა მხარეზეა, ვისაც კომპანია გაახსოვს აი 2014-ის. და იქ აი მომენტში ესროლეს, მე კონკრეტულად გვას ვერ დაგესახებ და არ ვიცი, მასალებიდან ეს ასეა და ეკიპაჟის წევრებიც არიან. და ასაფრენის ზოლის ბოლოში ეს გოგონა გადმოაგდეს, ფაქტიურად გადმოვარდა თვითმფრინავიდან. როდესაც შემოbrunდა ასაფრენის ზოლიდან და გააჩერეს გარკვეულ მანძილზე ეს თვითმფრინავი, ეთყობა რომელიმღაც გზავრმა იცოდა ავარიული კარების გაღება, რომელიც ფრთების თავზე არის ეს ავარიული კარებები. და გაიღო ეს კარები და მგონი ჯარისკაცი იყო თუ ის ჯარისკაცი გადმოხდა. აი ამ ფრთიდან. ეს მოძრაობაშია კიდევ თვითმფრინავი სანამ გაჩერდებოდა. და თვითმფრინავიდან დაიწყო სროლა ამ ჯარისკაცის მიმართულებით და ამ დროს ეს პატრული შემთხვევით არ იყო, იქ ყოველდღე იყო იქ სამხედრო დანაყოფიც იყო ამ აეროდრომზე ბაზირებას განაყენებდა. სამხედრო პატრული იყო. 3 თუ 4 კაცის მეტაური ერთი ოფიცერი ახდათ. და აი მითითების გარეშე აი ამ სამხედროებმა დაიწყეს სროლა თვითმფრინავის მიმართულებით და სწორს ბრძანებთ თქვენ რომ მე სასამართლოს ვესწრებოდი დოკუმენტების შესწავლილი მაქვს აი ამ სროლის შედეგად 11 კაცია დაჭრილი და ერთი გარდაცვლილი მაგრამ სასამართლოს პროცესზე განაცხადეს რომ ეს საქმე ცალკეა გატანილი და ამას ეს საქმე ახლა განხილვას არ ექვემდებარება
სოსო წერეთელი, რომელიც იქვე დაიჭრა და შემდეგ უკვე საავადმყოფოში გარდაიცვალა, ჩვენ ჩავწერეთ ქალბატონი ლეილა წერეთელი. საღამოს რის ნახევარზე მირეკავე, რომ აეროპორტში უნდა მოვდანდეთ. კი მოუარეთ იქ აეროპორტში და არაფერი და ამ დროს რომ მოვდივართ, 4 კაცი გამოვიდა მანქანი და ერთნაირების ყველა თქვენო სოსოს დედა ხართ და მეთქარი სოსოს დედა ვარ, მაგრამ რა შეა საქმე, რა მოხდა მეთქი და არაფერი ისეთი არ არის, აგერო ინაურთან მიბძანდითო. ეს აღარ მომეწონა. და ინაურთან რომ მივედი, ინაურმა მომისვა ხელი ასე მომეფერა, ნუ გეშინიათო ყველაფერი მე ხარი, რანაირად შეიძლება კარგად იყვეს. თუ ამისთან ამბავშია ჩემი შვილი ჩარეული, მაგრამ მე ძალიან მიგვირს მე ვთხარი ჩემი შვილი როგორ მოხდა ამ ამბავში. ერთი-ორჯერ იყო რა იყო იცით? რაო, ამ რუსების მონები როდემდე უნდა ვიყვეთო. მე ვთხარი ენა გააჩერე. შენ რა დისიმონა რა მონაზია ლაპარაკი, შენ რას გძნობ? მე ვთხარი თელი მამაშენის მეგობრები, კოლეგები, ყველა არის მეთქი რუსები. ესე იგი სოსო ისეთი ბავშვი იყო რომ ვერაფერი ვერ შევატყვე, ნუ რამე ამ დაგვარს აპირებდა. თუ სიკვდილი ელოდა, ალბათ ასე ჯობდა ჩემი სოსო, რომ ასე არა ერთი წელიწადი რო არ ატარეს წინ და უკან. არა უნდა დაგხვრიტოთ, არა და გააძაღლეს ბავშვები, გააწამებდა. ალბათ ასე ჯობდა, რომ ასე წავიდა ეს ჩემი სოსო. და დღეს საფლავი მაქვს. სოსო ვიპოვეთ ჩვენ 16 წლის შემდეგ. 16 წლის შემდეგ იპოვეს სრულიად შეუცვლელი. სრულიად სადღაცი გაჩენში თუ სადღაც ყოფილა ის დანარჩენი ბიჭები კი სამწუხაროდ ალბათ უფრო პროტესტი იყო ამათი, ალბათ ეს იყო მეტი არაფერი. ეს ბიჭები შეეწირენ კომუნისტურ რეჟიმს. აი ეგ არის ჩემი ბოლო დასკვნა. სოსო წერეთლის ოჯახი ერთადერთია, ვინც იპოვა საფლავი. საფლავი ჩვენ ვიპოვეთ. თქვენ იყო ინფორმაცია რომ გეგა საფლავი იყო, ხო ქალბატონ ნათელა? ჩემთან მოვიდა ვიღაცა კაცი, რომელიც არც ვიცნობდი და არც ვიცოდი ვინ იყო და მითხრა რომ მე ვარ ესა და ეს აღარ მახსოვს სიმართლე გითხრათ იმისი გვარი, რომ მე მგონი ის იქ მუშაობდა ნამდვილად იმ ნაძორს თუ რას ეძახიან იქ ციხეში. ხო და უნდა მენახაო, მომეძებნაო ოსეთიდანო, ავდა თუ ამათო დახრეტილიო ძმა იმისი, ვინც მელაპარაკაო. და როდესაც ვნახულობდიო ამ სასაფლაოს რამოდენიმე კაცი ვნახულობდითო, ეს არის რუსთავის იქით აზერბაიჯანის ტერიტორია რო იწყება, უკვე უზარმაზარი ტერიტორიაა და თურმე იქ ყოფილან ეს დახრეტილებს იქ გრძალავდნენ თუ რას შვებოდნენ არ ვიცი და რო უთხარიო ამ კაცო ვინც დამყვებოდაო აიო ვეძებო იმ ოსის ბიჭსო და აი აქო მითხრა თვითმფრინავის ბიჭები არიან დაკრძალულებიო და მე მოვინიშნეო ეს ადგილიო. ნუ რა თქმა უნდა ეს შევატყობინეთ მღვდლის მშობლებს, ივერიელის მშობლებს და წავედით, ნუ წამოვიდნენ ჩემი მეუღლის ბიჭები, ჩვენი ნათესავები თვითონ ბატონი ლადო ჩიხაძის მამა, დედა და ყველანი წავედით და ივერიელების მამა წამოიყვანა ექსპერტი. და რო ჩავედით იქ, ნუ დავიწყეთ რა თქმა უნდა ნიჩბებით ეს თხრა არის ესა და რაღაცა ხმარო გავიგონეთ, მივხვდით რომ იქ რაღაც ჩასასვენებელი არის. ბოლომდე რო ამოთხარეს და გადახადეს, ნუ იმ წუთში ვიყვირე რომ ეს სოსოა მეთქი. იმიტომ რომ მართლა როგორც ქალბატონი ლეილა ბრძანებს, არაფერი შეცვლილი არ ქონდა. აი არაფერი თავისი მწვერებით, იგივე ჩასაცმელი ყველაფერი. 16 წლის შემდეგ, ხო? კი. ხო და როცა ეს თქვით რომ იქნება ეს ბიჭებიც აქ არიანო, ექსპერტმა ასეთი რაღაცა გითხრა რომ სოსო იმიტომ არის ჩასასვენებელში და ასე არის დაკრძალული, რადგან ის სამანტყოფოდან წამოიყვანეს, სამანტყოფოში გარდაიცვალა სოსო და ეს ბიჭებიო, ნუ როგორც ხდებაო იქო და არც მინდა ამის გამეორება. სიკვდილის ჭილებს შემთხვევაში ასევე, ხო, ნუ ყრიანი რა თქმა უნდა მე არ მქონდა უფლება რომ წამომეყვანა იქიდან სოსო თუ მის მშობლებს ეს არ ეცოდინებოდათ, იმიტომ რომ არ წამოკვდნენ თვითონ როცა ჩვენ დაურეკენ და უთხარით და მე არ დამავიწყდება ივერიელის წრევლები რა ვქნა სოსო წაგიყვანდი, მაგრამო დედაშენ და მამაშენ უმათ უკითხავად ვერ წამოგიყვანა.
ისევ იმას თქვენ და ჩამოვედით რა თქმა უნდა შევატყობინეთ გია ბუღაძეს რომელიც იყო სოსოს მეგობარი გიამ იმათ და ნუ გავაყოლე მე ჩემიანი და ანახეს ეს ადგილი და წამოიყვანეს სოსო. თქვენ ახსენეთ ბატონი გია ბუღაძე იყო სოსო წერეთლის მეგობარი, ასევე ირაკლი ჩარკვიანი. ამ ადამიანებს ვახსენებ იმიტომაც, რომ უახლოესმა წრემ არ იცოდა არაფერი. იმის მიუხედავად, რომ ყოველდღიური კონტაქტი იყო, ბევრი რამ არ იცოდა და მე მინდა მოусმინოთ ბატონ გელა ჩარკვიანს, როგორ იხსენებს ის ამ დეტალებს და ბატონ გია ბუღაძესაც. ერთად მისდებოდით, ერთად კითხულობდით, ერთად იოგაშიც ერთად ვარჯიშობდით ერთი პერიოდი. ზუსტად 2 წლის წინ თუ 3 წლის წინ სამეს ფაქტი მოხდებოდა და სიდია თვითონ მამა თეოდორე მითხრა თავისთან სახლში. წასვლის შესახებ, მაგრამ შემდეგ მამა თეოდორე თემურჩიხლაძე იგივე უშუალოდ ცნაური და ძალიან ნიჭიერი ადამიანი, პირდაპირ ხალხს უყავს ხო, საოცრად ნიჭიერი და განსხვავებული ადამიანი მე რაკენა ყველაფერთან გვერდზე გადის და ფაქტიურად პირიქით ხელსაც კი უშლიდა რომ ეს საქმე ამაში მდგარიყო. ისტორიაში ისეთი რამ გააკეთეს მათ, რომელიც დღეს საკამათოა ბევრისთვის მარჩებდის საკამათო არ არის. ეს არის რომანტიკული აღმაფრენა ახალგაზრდული მაქსიმალიზმით. თუ შეიძლება ასე თქვა და კიდევ გამოყენებული იქნენ ისინი ჩემი საზრით გარკვეული სპეცსამსახურების მიერ. უნდა გადავხედოთ იმდროინდელ პოლიტიკურ სიტუაციას. ძალიან მძიმე მდგომარეობაშია იმდროინდელი საქართველოს ხელმძღვანელობა. ბრეჟნევი აღარ არის ანდროპოვი არ წყალობს შეორდაძეს. არანაირად უნდა გავიხსენოთ ისიც რომ უშიშროების ხელმძღვანელი იყო ანდროპოვი, ასეთი საკმაოდ მძიმე ადამიანი, ნამდვილად არ წყალობს შეორდაძემ და ამ წრემ შეიძლება თუ შევადაზე არ მონაწილეობს პირდაპირ გაგებით, მაგრამ მე მგონი რომ რაღაც განკუთვნილად მონაწილეობს იგი ამაში ამ კუთხით პროვოკაციაში მე ვერ გამოვიდე ხა თავს მე არა ვარ ამის სპეციალისტი, მაგრამ ჩემ ვარაუდებს ვამბობ და მანდ დაამტკიცოს რომ უერთგულესია ცენტრალური ხელისუფლების მიმართ და იყო ძალიან მკაცრი და შეუარი. ეხა გეგას დახრეტა სრულად გავუგებარ წარმოუდგენელი იგივე იბერიელების დახრეტა წარმოუდგენელია და მით უმეტეს მამა თეოდორეს რომელიც საერთოდ რა ბანდა შექმნეს თვითონ ბანდა იყო მიტრო თვითონ სახელმწიფო ბანდიტური და ტერორისტული აი მის შედეგი მეტი არაფერი და მე დარწმუნებული ვარ რომ სოსოს არ გაუსვლია და ერთ-ერთი ტყვია საერთოდ გაისროლა დათომ ეს იყო თავისი საფეთქელი ერთადერთი ეს იქნებოდა თუ მიქაბერიძე ზომბოფიქ მე მგონი ისრო და სხვა დაცო ემოციური ადამიანი იყო ძალიან ნიჭიერი რაც ეხება ბიჭებს და რაც ეხება საერთოდ საბჭოთა კავშირიდან წასვლის და ეს არა მარტო 83-ში, არამედ ალბათ სადღაც 76 წლიდან მე მგონი უტრიალებდა როგორც კი ეს თინეიჯერობას გადავლახეთ. 6 თვით ადრე მამა თეოდორე რო ჩამოშორდა და ეუბნეოდა ბიჭებს რომ არ წახვიდეთო. ესე იგი წარმოიდგინეთ, რამდენმა ადამიანმა იცოდა ამის საუბარს. ეს ერთი მომენტი. მეორე მომენტი 8 იარაღი ერთდროულად ერთ ადგილას საბჭოთა კავშირის დროს ვიღაცასთან სახში და უშიშროებამ და სამსახურებმა არ იციან ეს თვითონ ფაქტი რომ თუ გამოეპარათ მაშინ ნუ ძალიან დიდი შეცდომა დაუშვეს ხო ეს ნიშნავს რომ ვისაც გამოეპარა ის იყო მოსახსნელი და დასახურეთი ესე ვთქვათ ნუ იმ კანონებით ნუ გასაგებია ყოველ შემთხვევაში სამსახურები ფაქტი იყო სახეზე რომ უშიშროება გითვალთვალებს უშიშროება მიცის რაღაც გეგმები გაქვს და პროდასავლური ისა გაქვს დაჯგუფება გაქვს იქ სადღაც იკრიბებით და გიშვებს რომ ჩაიდინო ეს ფრინავის გადაცება, მანქანის გადაცება, ველოსიპედს რო არ გაიტაცებ უკვე დანაშაულია, მაგრამ მეორე მხრივ ნუ იმ დროისთვის და იმ წყობისთვის და იმ სიტუაციაში რომელშიც ჩვენ ცხოვრობდით, ხო, თავისთავად ეს გმირობაა. ჩემი საუკეთესო მეგობარი სწორედ თვითფრინავის გატაცებას ცდილობდა და თავისი სასიცოცხლო ენერგიის უდიდესი ნაწილი ალბათ სწორედ იმ Tu-114 სალონში დახარჯა. რომელიც ფრინავმა სტამბოლის ნაცვლად კვლავ თბილისის აეროპორტში დასვა და თვითფრინავის სპეცდანიშნულების რაზმმა შტურმით აიღო. მისი გაფრენა ის ერთადერთი საიდუმლო იყო, რომელიც გეგამ არ გამიმხილა და დღემდე ვერ ხვდები რა. არ ვთქვი. იმიტომ რომ ერთიც არის ამ დროისათვის გეგა ძალიან დაუახლოვდა კიდე ახალგაზრდების ხვადლებს. და აი ეს გატაცების გეგმა მათთან ერთად იყო. გამოშვებული. ირაკლი ეს არ იცოდა ნამდვილად. ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საზარელი ეპიზოდი, მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ბიოგრაფია დახუნძლულია ცუდი ეპიზოდებით. მე გარდაიცვალა ორი ძმა, მეუღლე შარშან, ირაკლი გარდაიცვალა, ესე იგი ძალიან ბევრი მძიმე წუთი მაქვს მე გამოვლი. მაგრამ უნდა გითხრათ, რომ აი ამ ბიჭების აი ეს
ეპიზოდია, ესე ვთქვათ, 18 ნოემბრის მთელი ცხოვრების მანძილზე მე თამბებს. ძალიან ძნელია, როდესაც ერთის მხრივ არის დანაშაული, მეორეს მხრივ ეს არის უახლოესი ადამიანები. ეს არის ძალიან ნიჭიერი შენი შვილის ძალიან ნიჭიერი მეგობარი, ახალგაზრდა კაცი. და კიდე მესამე იცით, მოდით მან შევხედოთ პოლიტიკურ კონტექსტს. აი, როგორი იყო პოლიტიკური კონტექსტი ამ ყველაფერზე? აი, სწორედ მაშინ უწოდა რეიგანმა საბჭოთა კავშირის ბოროტების იმპერია. ეს 83 წელია. ფაქტია ეს მოხდა, დანაშაული იყო, მაგრამ მეორეს მხრივ არ გამეგო აი მაგათი აგრესია და პროტესტი შეუძლებელია თუ კი დაფიქრდები მთლიანად მთელს პოლიტიკურ კონტექსტს. ქალბატონ გულიკოსთან მაქვს შემდეგი კითხვა. ქალბატონ გულიკო, დიდი ხანი ცდილობდა თქვენი ოჯახი, თქვენ ცდილობდით აი რეაბილიტაციას, იმიტომ რომ მამა თეოდორეს როლი ამ საქმეში არის ყველაზე განსაკუთრებული იმ კუთხით, რომ ის საერთოდ არ იმყოფებოდა თვითმფრინავზე და ბორძზე. და ის იყო მოხსენებული როგორც მაშინ ამბობდნენ ბანდის მეთაური. შეძელით დაუშვათ რაღაც ნაწილში მაინც იქამდე მისულიყავით, რომ აი ამ რეაბილიტაციისთვის მიგეღწიათ. ვერ ჩემი შვილი ბრძოლობდა ამის დიახ. ვერ მივხვდი. და როგორი იყო დაუშვათ აი ეს გზა, როდესაც ეს ამბავი ხდება, შემდეგ აკავებენ, ხო? თებერვალში თუ არ ვცდები მამა თეოდორეს ამ თვითმფრინავის გადა. თეოდორე დააკავეს 2 თებერვალს დააკავეს 84 წელს სახლიდან აიყვანეს. დიახ. და მე საერთოდ ამ საქმეში ჩავერთე, როცა განაჩენი უკვე გამოუტანეს. სიკვდილით როცა დასაჯეს, მაშინ ეკაბებიასა და ბაბუასთან იმყოფებოდა და შეწყალების წერილით მოვიდა ბავშვი ჩემთან, რომ დედა დამეხმარე, რომ იქნებ შევარდნაძემდე მივიდეს ჩემი შეწყალების წერილი. რამდენი წლის იყო? 13 წლის იყო. და აი ამ შემდეგ ჩავერთვე მე ამ საქმეში რა. ანუ მივედი ბატონ მურმან ლებანიძესთან მივედი, მურმანმა დაუძახა მუხტან მაჭავარიანს, იმიტომ რომ მე რამდენად ვიცოდი, რომ ამ ბიჭებს არაფერი არ ეშველებოდა, განაჩენი უკვე გამოტანილი იყო, მაგრამ ატირებული შვილი მეჯდა მანქანაში და მოქმედობა ჩემი ძალიან წარმოუდგენელი იყო ჩემთვის და აი მე რატომ მივედი, იმიტომ ბატონ ნოდართან სიახლოვე არ მქონდა და ბატონი მურმანის ოჯახთან მეგობრობდით. და მაშინ მითხრეს, რომ საგურამოში არის და მე და მანქანაში მეჯდა ავთოხვიჩია, იპოლიტე ხვიჩიას ბიჭი. და წავედით საგურამოში ნოდარ დუმბაძესთან. ქალბატონი ნათელაძე შემხვდა მაშინ ხედ დამიქნეს რომ არ არისო, მაგრამ მაინც ვეცადე რომ იქნება რაღაც გავარკვიო მეთქი საათი მყოფება, დაბნეულები ვეღარც ყველა. ხო და მაშინ ქალბატონი გამოვიდა და მითხრა რომ ისა შვილი ეჭირა ხელში და აი 9 საათის წინ ლეჩკომბინატში წაიყვანესო, ну გასაგები იყო ყველაფერი. მეორე ეს იყო რომ ბავშვმა ითხოვა უწმინდესთან მემიყვანეთო. და იცით რა მოხდა? მე როცა უკვე პატარა მოედანივით იყო, როცა ვრუნდებოდი უკვე 6 მანქანა კგბ-ში უკვე შემოეჭრა, იცი აი ეს ერთი რაღაც ისე თითქოს მისახვედრი იყო ვინც იყვნენ და გავაგრძელეთ უკვე უწმინდესთან დამივიდეთ, რულზე მევიჯექი და სარკეში ვხედავდი როგორ ამეკიდა ეს მანქანა. ნუ პატრიარქთან მივედით, პატრიარქს წერილი მარტო მამა თეოდორეს კი არა, ბიჭებზედაც ჰქონდა დაწერილი შეწყალების წერილი, გელაშვილთან მივდივარ და იქნებ რამეო, მაგრამ იმ მომენტში უწმინდესიც არ იყო მდგომარეობაში, იმიტომ რომ როგორ იცით გადმოდი? მე იცით როგორ განვითარდა ეს სიტუაცია და მე არ ვიცი, მიყვები, აი მე ბავშვმა ითხოვა რომ მოდი იქ ერთ-ერთი პიროვნება იჯდა და მამას 13 წლის გოგო იყო და მივაწვდიო მამას ხმას რომ მე ვbრძოლობ შენთვის, შენი სიცოცხლის გადასარჩენად და მიიყვანეს იქ ბავშვი, სადაც დახვრეტის მუხლით, სადაც იყვნენ ეს ბავშვები და ახალგაზრდები და ნუ იქიდან სამხედრო რუსის ჯარი იდგა, ნუ ბავშვი გამოვიყვანეს და მე უკვე გადავწყვიტეთ, ნუ
პრიცუნდაში წავსულიყავით. სადღაც ღამის 12 საათი იყო, რომ ქალაქიდან გავედი და ადრე იყო პატრულის მაგივრად ეს რას ეძახდნენ საბჭოთა კავშირის დროს გაის მანქანა. ხო, რომ იყვებოდა. და ეს მანქანა ჩამიდგა წინ და ტეკი იყო ნატახტართან. Ну, ესე იგი, ერთი კი ვთქვი გზაში ნეტავ ეს მანქანა პიცუნამდე მაინც გამყვეს მეთქი. ხო. წეროვანს ვიყავი, გავწდი უკვე წეროვანს და აგვისტოს თვე იყო, ანუ განაჩენი და მეორე დღეს. დამსვენებელი შემოდის დასავლეთიდან და მანქანა ისეთ აი ყველაფერი ანთებული ქონდა, ანუ მხედველობის არე დამაკარგვინა და დავამოხრუჭე. დავამოხრუჭე და ან მქონდა მთლიანად ხუცით როგორ ხდება ხოლმე და ამოხრუჭე და გახსნილი მხედველობა და უცებ რაღაცას წამოვედი. ეს ხო ავარია, ხო? ადამიანი. ავტო ავარია. გამასამართლეს 7 წელი მომისაჯეს. მე ადამიანი აღმოჩნდი კაცთა კოლონიაში. არც დიდი კაცის შვილი ვიყავი, არც თანამდებობის პირი მყავდა, არც ფულიანი ოჯახიდან არ ვიყავი. როგორ აღმოჩნდი მე კაცთა კოლონიაში? ეს სოფლიოში ეს ჩემნაირი პატიმარი ადამიანს არ არსებობს მე მგონი. ფაქტი არის, რომ ამ ისტორიის ირგვლივ პრაქტიკულად ყველა ოჯახის მიღმა და ეს ცხოვრება გადის ძალიან ტრაგიკულია. თითოეული ეპიზოდი, თითოეული ისტორია და რეალურად ძალიან რთული არის ასე ვთქვათ ობიექტური სურათის დახატვა. მე მინდა რომ ჩვენ ჩავწერეთ ადვოკატი, გეგა კობახიძის ადვოკატი, რომელიც იხსენებს იმ ძალიან მძიმე პერიოდს, როდესაც როგორ მიმდინარეობდა სასამართლო პროცესი. აი აქედან ამოყავდათ ფათემრები. შემოყავდათ აი აქ. როგორც მახსოვს აქ იჯდა ჩიხლაძე მღვდელი, აქ იჯდნენ ძმები ივერიელები, ლეკიშვილები, აი აქ. აქ იჯდა გეგა კობახიძე, აი აქ იჯდა თინათინ ფეთვიაშვილი. აი აქ იყო, აი როგორც ეს მაგიდა, აი მას რომ მეორე მაგიდა მიუდგათ. აქვე ჯეკით ადვოკატები. აი ამას ასაც უყურეთ, აი რასაც. აი ეს ზუსტად ის მაგიდა და აი შეხედეთ მაღლა ისევ ის გერბია. ასე იყო. განაჩენის გამოცხადების დროს მაშინ წესი იყო ასეთი ყველა ფეხზე ადგომით. და მოგოსმინა განაჩენი. მათ შორის მოსამართლე ფეხზე ადგომით კითხულობდა განაჩენს. К максимальной санкции этой статьи, к высшей мере наказания расстрелу. დარბაზი იყო საშინელება. როგორც მე მახსოვს ივერიელების დედა სუდად გახდა, ქალბატონი ნათელად სუდად გახდა, როგორც მახსოვს მე ძლივს მოაბრუნეს მაშინდელი კანონმდებლობით უზენაეს სასამართლოს პირველი ინსტანციის განაჩენი საჩივდებოდა. გავასაჩივრეთ ყველა ადვოკატმა, რომ კაცრი იყო განაჩენი და ასუხს სანამ არ ვიღებდით უფლება არ ქონდათ. განაჩენის სისრულეში მოყვანისა, სანამ ჩვენ ადვოკატები არ მივიღებდით პასუხს, ვინ გაცემა. სხვა შორის ადვოკატები ჩვენით არ აგვიყვანია, თვითონ დაგვინიშნეს. ადვოკატები ერთადერთი გახდათ ალხაზიშვილი, რომელიც იყო ივერიელების იმათ აიყვანეთ. ჩვენ თვითონ დაგვინიშნეს სახაზინო, თუ არ ვიცით რა ქვია მაგას, არ მოგცეს უფლება, რომ ჩვენი დაცვა აგვიყვანეთ. დიახ, სხვა შორის ზაზა რუსაძის ფილმშიც ამბობს თინა ფეტვიაშვილი, როდესაც დედამისი იყო უკმაყოფილო აი ადვოკატის და ისიც მინდა იცოდეთ, რომ თინა, რომელიც იყო 3 თვის ფეხმძიმე, მოუშალეს მუცელი ციხეში. არავისთვის არ არის სასიამოვნო იყო დამნაშავე და ბოროტ მოქმედი არც ამაყო ამაში არაფერი და რა თქმა უნდა ნანობ ყველაფერს სამართლის დროს ესეთი მომენტები იყო სადაც ჩემი ადვოკატი უნდა ჩარეულიყო და უნდა ეთქვა რაღაცა ჩემს სასარგებლოდ და ეს ხალის უჩუმად იჯდა
მე დედაჩემმა ატეხა ძალიან ისეთი სკანდალი იქცა სამართლოზე და მიხვირა რომ ეხლავე უარი თქვი ადვოკატს თორე თავს მოვიკლავო და ну კი მესმოდა რომ დაუშვათ რაღაცები გამოტოვა მაგრამ იმდენად დამნაშავედ გრძნობდი თავს რომ პრეტენზია არ მქონდა რომ რაღაც ხალხი ჩარეული იყო ეს ქალი და რაღაცი და ხოდა რაღაც მომერიდა დედაჩემმა ესეთი სკანდალი რომ მოაწყო და ბოდიშიც კი მოუხადე ამ ქალს ჩემი განაჩენი არც გამიგია უბრალოდ ყველაზე რა თქმა უნდა მეტად გეგაზე განვიცადე რომ გავიგე რომ გამოვტანეს ესეთი განაჩენი ალბათ არ ვიცი რისი იმედი მქონდა მაგრამ თავს ვიტყუებდი რომ შეიძლება არაფერი ეგეთი არ მომხდარიყო და მაინც ეთქობა მოულოდნელი იყო ესეთი განაჩენი მე ყოველთვის რა ვიცი იგივე აზრზე ვიქნები რომ ყველანაირ თავისუფლება არანაირად არ ღირს არაფრად როდესაც ეს მსხვერპლის ფასი ხდება ამან არაფერი პრინციპში გარკვეული ისე რომ ვთქვათ არ ითამაშა როლი არავინ ამის გამო არ განთავისუფლდა ზაზას მინდა ვკითხო ზაზა ალბათ არ იყო იოლი დათანხმება იმიტომ რომ ეს არის რასაკვირველია დათანხმება ნამდვილად არ იყო ადვილი ფილმი არის 10 წლის წინ გადაღებული 2000 წელს დავიწყე მე ამ ფილმზე მუშაობა 2003 წელს დასრულდა ეს ფილმი ვინაიდან თინას დათანხმება არ იყო მარტივი როგორც თქვენ ახსენეთ და ჩვენ თინა და საბოლოო ჯამში დაგვთანხმდა მე მას ასეთი რაღაცა შევთავაზე რომ როდესაც ფილმის მონტაჟი დასრულდებოდა თინა ნახავდა სრულ ვერსიას ფილმისა და თუ რაიმე კონკრეტულ ადგილზე ექნებოდა პრეტენზია რომ ამას იგი არ მოისურვებდა რომ ეს ადგილი გაჟღერებულიყო ფილმში მე ამ მონაკვეთს ფილმიდან ამოვჭრით. მინდა კიდევ თქვა რომ ჩვენ 5 წლის განმავლობაში არ ვიცოდით ისინი დახვრეტილები იყვნენ თუ არა. 5 წლის განმავლობაში 3-4 კაცი მოდიოდა ჩვენთან რომლებიც გვეცნობოდნენ რომ ზოგი იქ ციხეში მუშაობდა ზოგი იქ სადღაც მაგათ გარემოში რომ ვიღაცებმა ნახეს გორგში ეს ბიჭები და ცოცხლები არიან გვეუბნებოდნენ იმდენად ის იყო რომ ჩემთან მოვიდა კაცი რომელმაც მითხრა რომ მე მუშაობდიო ციხეშიო საჭმელს ვარიგებდიო და ერთ-ერთ საკანთან რომ მივდიოდი და გამოვაღებდიო ამ უჯრას სადაც უნდა საჭმელი ჩაედო ნახეო რომ არც პური არ არის შეტყული არ არ ჭამდა ეტყობა და ვიკითხეო ვინ არისო ესო და ესო თვითფრინავი რომ გაიტაცესო ერთ-ერთი ბიჭი არისო გეგა კობახიძეო მე მეორეთ რომ მივედი კიდე გამოვაყი კიდე ვხედავ ეს პური და ეს საჭმელი ისევ და მე ვთხარიო ბიჭო რატო აკეთებო ამასო რატო არ ჭამო და იცით რა მეო მაინცო დასახლეთად ვარ გამზადებულიო და დიდი ჭამელი მაინც არა ვარო და მართლა ეგრეს იყო და ну რა უნდა ვჭამო და საერთოდ ისე მელაპარაკაო რომ დამნაშავედ ვგრძნობ თავს რა თქმა უნდაო და 5 წელი ისიც კი მოახერხეს რომ ბრმა მოგვაკითხა ჩვენ მე კი არა ღვთლის მამა თედორეს დეიდა მუშაობდა მე დავითნე იყო ეკლესიაში სიონში იქ მივიდა ეს ბრმა რომელიც მე ჩვენ ვნახეთ და მართლა ბრმა იყო არ ვიცი რა თუ ის ისე თამაშობდა რომ და გვითხრა რომ მე მოვდივარ გორკიდან და ის ბიჭები უნდა ჩამოიყვანონ ლენინგრადში რადგან წყლულები გაუჩნდათ ფეხებზე და სამკურნალოდ უნდა ჩაიყვანონ ლენინგრადში და მე ბატონმა ლადომ უთხრა მამა თედორის მამამ რომ წამოყვებიო მეო ამ კაცს არც ფული მოუთხოვი არაფერი ოღონდ აი თბილ რაღაცებს თუ გამატანთო რომ მივცეო იმათო წინდებიო და რაღაც ისა წაყვა ბატონი ლადო ლენინგრადში იქ სადგურზე გამოჩნდა აი ტავარნი მატარებელს რა ქვია სატვირთო მატარებელი და აი ამით მოყავთო უთხრა ბატონ ლადოს ну ბატონ ლადო რაღაც ეთყობა ის ვერ არა გაიქცა რომ ამ რო ჩამოდგა ეს მატარებელი და მოიხედა რომ ეს დაენახა ეს ბრმა კაცი ის აურთქლდა და აღარ გამოჩნდა
5 წლის განმავლობაში აკეთებდნენ ესეთ რაღაცას. რატორისთვის არ ვიცი, ჩვენ არც ქაღალდი მიგვიღია და ამიტომ მქონდა რაღაც იმედი, რომ შეიძლება ნუ სადღაც გადაასახლეს და 5 წლის მერე აღმოვაჩინეთ, რომ თურმე დახვრეტილები არიან 2 თვეში. როცა 1 წლის განმავლობაში იჯდნენ იქ დასახრეტი დახრეტი, ეს იყო ნამგალაური, ალბათ გახსოვთ ყველას მოჭიდავე იყო, სწორედ გეგას საკნის გვერდზე იჯდა, რომელიც 1 წელიწადი ელოდებოდა იმ თავის განაჩენს. ესენი 2 თვეში 1 აგვისტოს დაიწყო სასამართლო, 13 აგვისტოს დამთავრდა. ესე ცოტა საოცარი რაღაცა იყო, იმიტომ რომ ჯიბის ქურდებზე 9 თვე და თითო წელია გამოძიება ხოლმე, მოგეხსენებათ იურისტი ბრძანდებით. 2 თვეში დაამთავრეს სასამართლო და 3 ოქტომბერს გამოუტანეს განაჩენი, რომელიც არ ვიცოდი. კიდევ ერთხელ ვიძახი, მე არ ვამართლებ მაგათ. არ მაქვს ამის ალბათ არც მორალური უფლება და ალბათ გეგა დღეს რომ ცოცხალი ყოფილიყო, ისიც ამას გაიმეორებდა და როგორც ნახეთ თინიკომაც თავი დამნაშავედ გრძნო. მაგრამ შეიძლებოდა 15 წელის მიცემა, ისინი ან დაბრუნდებოდნენ იქიდან, სადღაც თუ გადაასახლებდნენ ციმბირში, ან ცოცხლები აღარ იქნებოდნენ. ჩაცმულობ გადმოცურავს ყვას ნუ დაუჯერებს ყვას რომ მე არ მოვალ მე შენთან მოვალ დაბრუნდები მე შენთან მოვალ დაბრუნდები ძალიან ახალგაზრდები შეეშალათ. აი ამ ადგილას ქონდა ქვია და უკან იყო გაგლიჩილი. იმათ როგორ არ დახვრეტდნენ, როცა მღვდელი დახვრიტეს. 30 წელი 1993 წლის 18 ნოემბრის შემდეგ დღეს ჩვენ ვცდილობთ იმ მოვლენების გახსენებას, თვითმფრინავის ბიჭები, ბანდიტები, ჯინსების თაობა, სხვადასხვაგვარად შეიძლება ამ თემის დასათაურება. სასამართლო პროცესის შემდეგ და კაპიტანი ნათილა საუბრობდა სწორედ იმ ფაქტზე, რომ 5 წლის შემდეგ მათ შეიტყვეს, რომ დახვრიტეს ეს ადამიანები თინა ფეტუიაშვილის გარდა და აი ამ პერიოდში დაიწყო კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი ამ ისტორიის რაღაც პერიოდის მანძილზე, ეს იყო ხელმოწერების შეგროვება. ეს იყო ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც მიმართავდა შეწყალებაზე. ჩვენ ჩავწერეთ 2 ადამიანი, კაპიტანი მარიკა ლორთქიფანიძე, ყველა მიცით რომ გიგა ლორთქიფანიძემაც მოაწერა ხელი, დანიშნულობრივი დეტალი რომ სასამართლოს ხდომის დამონტაჟებას თხოვეს გიგა ლორთქიფანიძეს, რომელმაც ეს არ გააკეთა. და მე მინდა რომ აი ამ ინტერვიუებს მოусმინოთ და შემდეგ დავსვათ შემდეგი კითხვა. მე ერთი გამართლება მაქვს, რომ ესენი იბრძოდნენ თავისუფლებისათვის. სიძულმა გაიმარჯვა მაშინ სიყვარულზე და ეს ბავშვები იყვნენ სიყვარულის ბავშვები. იმათ როგორ არ დახვრეტდნენ, როცა მღვდელი დახვრიტეს. აი აქედან ვიანგარიშოთ, ჩვენ ნატამალი სარწმუნოებისა არა გაქვს ამ ქვეყანაზე. შევიტანეთ განცხადება, რომ ეს ბავშვები არ მოეკლათ. ხერხულია შეიძლება ამისი თქმა, მაგრამ ბევრმა უკან გამოვიტანა თავის წერილი და მე ეგეთ ცხოვრებით არ მიცხოვრია. ჩემი ბარათი იქ დარჩა. დამნაშავენი ვიყავით ჩვენ იმაში, რომ ესენი გავზარდეთ ნაღდებად, კაცებად, ვაჟკაცებად, მაგრამ ახლა იმიტომ რომ თავისუფლება უნდათ, ამას ვამბობ ყოველთვის. თავისუფლების მოპოვება უნდათ და ეს რომ უნდა მეთქვა, რომ დამნაშავე ვითომ მე ვარ და არ დახვრიტოთ მეთქი. ამ დროს ამერიკასა
არა ჯანსო უკვე დახვრეტილები არიანო აქ უფრო ჩვენი ხელისუფლება კი არა დამნაშავე ამ შემთხვევაში რუსეთმა დედაგვიტირა რომ დაეჩლუნგებინათ მარტო ბავშვები კი არა მთელი საქართველო რომ ყველა რესპუბლიკას ებრძნოს და ეთქვა აი არა უყავით ქართველებს და თქვენ უარეს გიზამთ კიდე ჩვენ უბედურება მარტო ეს არ არის აგე ვამბობ კიდევაც ხო ერთი სიცოცხლე რას დაგვაბრალებს 100 სიკვდილი გამოგვივლია ყველამ უნდა იცოდეს რომ იმათი სიკვდილი ჩვენ სიკვდილს უდრის კი ეს აზრი რომ ორად არის გაყოფილი მაშინაც იყო და ეხლაც ნუ როცა სადვე ჩამოვარდება ლაპარაკი ორი აზრია ეს არ იყო მათი მხრივ ტერორიზმის აქტი იმათ არავის არის სურვილი არ ხონდათ რომ მოეკლათ ვინმე და ასეთი ხო გეუბნებით გითხარით და ვიმეორებ ისინი ბავშვები იყვნენ და გამოუცდელები და ვერ გაითვალისწინეს რა სახელმწიფოში ცხოვრობდნენ და რა შეიძლებოდა ამას მოყოლოდა მაგრამ ისინი დარწმუნებული იყვნენ რომ როგორც კი პრინავს დაადგებოდნენ იარაღი თავზე ის მობრუნდებოდა და წაიყვანდა და დასვამდა თურქეთში ძალიან ახალგაზრდები იყვნენ შეეშალათ და ჩვენ რას ვთხოვდით რომ ნუ დახურეთ თორე რომ უნდა დასაჯოთ ამაზე ორი ლაპარაკი არ არის აი ეს ინტერვიუები ფიქრობ ძალიან საინტერესო აქ არის შეფასებითი ნაწილიც რაც ჩვენ მოვისმენთ მაგრამ აი ხელმოწერებზე ქალბატონ ათელა ბევრმა მოაწერა ხელი ბევრმა გაიტანა და ვინ იყო ამის ორგანიზატორი ამას მოგახსენებთ იმიტომ რომ მე ხა მაშინ არც იმის თავი მქონდა რომ და ვერც წარმოვიდგენდი რომ შეიძლება შეწყალების ის დაწერო და ისა და აი რომ დამთავრდა სასამართლო იმ სასამართლოზე მეტი წელი ისხდნენ შინაგან საქმეთა ამ კგბ-ს წარმომადგენლები მარტო მშობლები ვიყავით იქ არავით არის სხვა და უცებ რომ დამთავრდა ვიღაც ახალგაზრდა ბიჭი მოვიდა და მე ნუ ახლა თავისთავად რომ ავტეხე რაღაცა მითხრა რომ აი ძალიან გთხოვთ თქვენ იცოდეთ რომ არსებობს შეწყალების ქაღალდი რომელიც შეგიძლია თქვენ დაწეროთ და მოაწერინოთ ხელი ადამიანებს ვისაც სურვილი ექნება და შეიძლება ეს მოხდეს ეს ამბავი. ნუ რა თქმა უნდა ჩემი მეგობრები გეგას მამის მეგობრები დადიოდნენ და აწერინებდნენ ხალხს არავისთვის ძალით არავისთვის არ მოუწერენებიათ ხელი. იყო ასე თუ თქვენ თვლით რომ ამათი შეწყალება შეიძლება არ დახრიტონ მხოლოდ შეიწყალონ და დასაჯონ რა თქმა უნდა როგორც დასაჯელები არიან მაგრამ ნუ დახრეტენ კიდევ ვიმეორებ არასოდეს არავისთვის არაფერი არ დაგვიძალებია არაფერი ის რომ აი გინდა თუ არა მოაწერე ყველამ თითქმის სიხარულით მაგრამ ძალიან ბევრმა მეტმა ნაწილმა უკან წაიღო თავის ხელის მოწერა მამა თეოდორეს არსად მისი დანაშაული არ ჩანდა თვითონაც დამნაშავედ არ ცნობდა თავს და ბოლოს შეხვედრა მათი მოხდა აი ამ ტრაგედიამდე 3 თვით ადრე. და ეს შეხვედრა იყო ძალიან მინიმალური და ზეგავლენი და რაც გამოიხატებოდა შემდეგში. იქ სუფთა მეგობრული მაგიდა იყო და აი ამ მაგიდაზე და მაგიდასთან იყო მოსაზრებები როგორ შეიძლება საბჭოთა კავშირის დატოვება თუ ამას მოისურვებდა ვინმე და სხვადასხვა ვერსიები იყო ეს ჩვენებებში. იყო აქ ტალინიდან გადასვლა ნავით, ასევე ბათუმიდან სხვადასხვა შემთხვევა და იქაც მამა თეოდორეს არ გამოუხატავს თავის პოზიცია. ეს იყო ბოლო შეხვედრა. 3 თვის შემდეგ მოხდა ეს ტრაგედია სასამართლოზეა პიროვნება. არ აღიარა დანაშაული და როდესაც უკვე სასამართლო პროცესი მთავრდებოდა და დაგითხვაზე შემოიყვანეს ხომალდის მეთაური ბატონი გარდაფხაძე, მან მას მადლობა გადაუხადა და დალოცა. მადლობა გადაუხადა იმისთვის, რომ ხალხი გადაარჩინა ასეთ ტრაგიკულ მომენტში, ასე რომ აი შემთხვევით ადამიანი, რომელმაც აგო სიცოცხლით პასუხი. როცა მხოლოდ შეიძლებოდა ყოფილიყო ის მოწმის რანგში და არავით არის სხვა. რატომ იყო მაშინ ასეთი მკაცრი განაჩენი? რატომ იყო და ახლა არ მინდოდა მაგაზე, მაგრამ მაინც ვიტყვი კაი.
არც ახლა არავინ არ ჩამთვალოთ, რომ შევარდაძის დიდი მოსიყვარულე ვარ და მაბადია და ჩემზე მეც არავინ არ ლანძღავს ამ ქვეყანაზე. მაგრამ შევარდაძეს აქ რა იყო იცი ერთი როლი, მე ასე ვფიქრობ. აგი არ იყო წინანდელი არც დახრედის, მაგრამ არც ინიციატორიო, მაგრამ როცა მოსკოვს მოახსენეს, ეს დიდი ხანია ჩვენ ვიცით. რომ პირველი რაც მოისმინა ანდროპოს უთქვას, იხსეხ ნადარასტრია. კაცის შვილმა არავინ არ შეუბრუნდა სერბო და ტომჯისლი ჩვენმა ედვარდ ამბოსი. თქვენ იცით რომ შევარდნაძეს 4 დეპეშაა გაგზავნილი? ხალბატონო მე ეს ანდროპოვამდე გეუბნებით ერთი წუთით რომელიც გეგას მამამ ნახა მოსკოვში თავის თვალით 4 დეპეშა პატვირძიცი რასტრელ შევარდნაძე. აი ეს მინდა იცოდეთ. კაპიტან გულიკო, აი ამ გადაცემის ამ ნაწილის დასასრულს ვიდრე თქვენ დაგემშვიდობებოდეთ. მე კაპიტანაცად თქვენ გამიცით რომ თქვენ არც გიცდიათ რეაბილიტაცია და საერთოდ აი არც დგას ეს თემა თქვენთვის, ხო? რეაბილიტაცია კი არა, შევარდნაძემ როცა ღირსების ორდენი გამომიგზავნა თავის ხელის მოწერით თეატრში რომ მუშაობდი. უკან დაუბრუნე ის. და ასე შეუთვალე თუ მიუტანის ამბავი არ ვიცი. რომ მე ჩემი შვილის სულს იმაზე არ ყიდი ღირსების ორდერს, ასე რომ არავითარი რეაბილიტაცია მე არ გამიზდია ჩემი შვილი არც ბანდიტად, არც ტერორისტად. თუმცა არ გააკეთა და არ ჩაიდინა კაი საქციელი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. მე ჩემი შვილი გავზარდე, ჩვენ გაშორებულები ვიყავით მამამისი და მე ვერ ვიყავ გაჭირებაც გვინახია, შიმშილიც გვინახია. შარვალიც არც მია ჩემს შულს და ამხანაგების მიერ ნაჩუქარი შარვალიც ეცო, მაგრამ არასოდეს არ გქონია იმაზე რომ აი ეხლა შეიძლება წერდნენ რომ ელიტარული და მდიდარი შვილები და 3 კილო ოქრო წაუღიათ თურმე ჩემი სახლიდან ამ ბიჭებს, მაშინ ასეთი ის იყო. და რაც შეეხება კრუტიკოვას, მე ერთ რამეს გეტყვით, თქვენ ბატონო ვალერი წერთ რომ თმა არ ქონდა თავზეო. იქ ისეთი შემთხვევა იყო, გეგამ სასამართლოზეც კი თქვა, რომ მეო კრუტიკოვა რომ გარბოდაო და გადახტომა მინდა უნდა გადახტეო, მაშინ მოვკიდე ხელიო და უთხარი არ გადახტეო, იმიტომ რომ სროლაა და მოხვდება და იცოდე გესტრიანო. არ დამიჯერაო და გავარდაო და აი მაშინ იქიდან მოხდა კრუტიკოვას ქვემოდან ეს ტყვია. გოდის გიხდეთ. კი ბატონო, თქვით. კრუტიკოვა რუსთავში რომ გადმოასვენეს, ხო? ეს არ იყო, ორნი იყვნენ, ვალია კრუტიკოვა იყო და ირინა ხიმიჩი. ხიმიჩი იყო ახალი დეკრეტიდან გამოსული და პატარა ბავშვი ყავდა და ეს ამბავი რომ მოხდა, კრუტიკოვამ უთხრა ხიმიჩს, უკვე თვითმფრინავი რომ ჯდებოდა. შენო ყოფილი სპორტსმენი ხარო და შენ შეგიძლიაო რომ გადახტეო, თან შვილი გყავსო, მე არავინ არ ამყავსო და ეს ხიმიჩი მე ვნახე სამანტყოფოში, სულ ყველა ბიჭები გოსპიტალში რო იწვნენ, შეშვება არ შეიძლებოდა, მე მაინც შევედი და ვნახე. ხო და ირინა სულ დაჟიჟილი იყო. მარინაო ვფიქრობდიო რომ ისე უნდა გადავმხტარიყავიო რომ ბორბლების ქვეშ არ მომხტარიყავიო და უცებ იქიდანო გაიგესო ხმაო და ვალიამო სულ ისე ფეხები მირწყაო რომ ჩახტიო და ვალია არის მოკლული კარებთან, იმიტომ რომ ვალიას რო ვაცმევდით, აი ამ ადგილას ქონდა ქვია და უკან იყო გაგლიჩილი. მაგი კარებთან იდგა იქ. აი კი ბატონო. პირველი მინდა გამოეხმაურო, აქ იყო ბატონი ბუღაძე გამოსული ინტერვიუ. დიახ, ბუღაძეს ინტერვიუ, დიახ. ეს თქვათ გადმოგცა ძალიან ღრმა ანალიზი იმის შესახებ, რომ როგორი ახალგაზრდული მაქსიმალიზმი გამოიჩინეს ამ პიროვნებებმა. მე მინდა თქვა, რომ ეს ახალგაზრდული მაქსიმალიზმი ცოტა ძალიან ტრაგიკულად გამოჩნდა ჩვენი ოჯახისთვის. ხალხი დახოცეს თვითმფრინავში. მამა თქვენი იყო, ხო? თქვათ, მოდი წარუდგინეთ თქვენ. ვალერიან ჭედია, ანზორ ჭედიას შვილი. თვითმფრინავში ხალხი დახოცეს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. შემდეგ გარდა ამისა გამოიჩინეს ასევე სისასტიკე იქ ბორძე, ახლა გამოვლენ ალბათ იქ სხვათა შორის ორშაბათის ასავალ-დასავალში არის კიდევ ერთი სტატია, სადაც მგზავრი ყვება თუ როგორი სისასტიკით გამოირჩეოდნენ თვითმფრინავში. ეს ერთი, მეორე, ასევე რაც შეეხება შეწყალების წერილს. შეწყალების წერილი ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ასევე იმავე დროს იყო ავიაციის მუშაკებისგან წერილი, სადაც ისინი ითხოვდნენ
როდესაც უკვე გაირკვა რომ განაჩენი გამოტანილი იყო რომ დახვრეტა იყო მისჯილი ასევე ავიაციის მუშაკები ითხოვდნენ ამ განაჩენის სისულეში მოყვანას ამ შეწყალების წერილის პარალელურად იყო ესეთი წერილი შესული და გარდა ამისა საბჭოთა კავშირი მაშინ არ დაუშვებდა რომ ეს განაჩენი სისულეში არ მოსულიყო იმიტომ რომ მაშინ აპირებდნენ უკვე ძალიან სასტიკად კანონის გამკაცრებას იმიტომ რომ უკვე ერთი შემთხვევა იყო, შემდეგ მეორე შემთხვევა, სხვათა შორის ეს შემთხვევა დაფიქსირდა როგორც ყველაზე სისხლიანი შემთხვევა მთელი საბჭოთა კავშირის ისტორიაში გატაცების და ამიტომ ამ მხრივ ყოველთვის ვთილობდნენ რომ მაშინ დაიწყეს ის რომ გაამკაცრეს კანონი და ამ კანონს სამაგალითო დიესა. დიახ. ანუ თქვენ იზიარებთ იმ ვერსიას რომ აი სამაგალითო დასჯის თემა იყო ამათ არა ეხლა მე რაც არ უნდა თქვა აქ ეს ყოველთვის ჩემი სუბიექტური აზრი იქნება მე ამას ვერ ვიტყვი სუბიექტური აზრი გვაქვს ამ თემასთან რაც იქნა მოყვანილი კანონი სისრულეში ის იმიტომ გაკეთდა რომ მაშინ იყო ეს ესე თქვა ჩათვალეს სიმკაცრე რომ გამოჩენილიყო ასევე მინდა ბატონ ზაზას გამოეხმაურო თავის ფილმთან დაკავშირებით ესეთ შეკითხვა მაქვს ანუ თქვენ ფილმს რომ მიიღებდით იცოდით რომ არსებობდა დაზარალებული მხარე რომელიც ესე ვთქვათ შეეწირა ამ ძალიან ესე ტრაგიკულ ისტორიას თუ იცოდით ამის შესახებ და რატომ არ ქონდათ სურვილი რომ იგივე ჩვენი ოჯახის წევრები იგივე შარბატიანის ოჯახის წევრები ან ჩაგეწერათ იმ ფილმში რაღაცა კომენტარი კი რა თქმა უნდა დრამატურგია რა თქმა უნდა შეიძლება ადამიანმა ბინ ლადენზე გადაიღოს ფილმი ჩვენ შარბატიანმა უარი გვითხრეს გასაგები გამოიყვანო ბინ ლადენი გამოიყვანო ძალიან რომანტიკულად იქ ფილმებში თუმცა მე ვფიქრობ რომ ეგრეთ წოდებული ჰოლივუდიც იღებს ხო რაღაც ფილმებს სადაც იქ არის წარმოდგენილი რაღაც როლები ისენი შეგეძლოთ ეგ ყველაფერი აღეწერათ ამ ფილმში რაც გამოვიდოდა ის რომ უბრალოდ სიმართლე იქნებოდა რატომ ხდება ისტორიის გადაწერა მე ვერ ხვდები უბრალოდ დავარქვათ ყველაფერს სიმართლე ერთადერთი სიმართლეა ის რომ ხალხი დახოცეს თვითმფრინავში სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით თან სასტიკად ერთადერთი სიმართლეა ეს და ეს უნდა იცოდეს ხალხმა უნდა იცოდეს მე მინდა ხაზი გაუსვა იმას რომ ფილმი ფილმზე როდესაც მუშაობდი ეს იყო 2000 წელი ის 21 ტომის საქმისა რომელიც დღეს თავისუფლად არის ხელმისაწვდომი ჟურნალისტებისათვის ძალიან რთული იყო ამ 21 ტომის გაგება სად ინახებოდა ეს და მე გეტყვით უბრალოდ ერთ შემთხვევას თუ როგორ მომიწია მე რა პირობებში მომიწია მუშაობა იმისათვის რომ ის ინფორმაცია რომ თუნდაც მე შემეტყო რომ თქვენი ოჯახის წევრი არის დაზარალებული ამ საქმეში. ესე იგი საბოლოო ჯამში, როდესაც ჩვენ ვიპოვეთ ეს 21-ვე ტომი, აქედან ერთი დაკარგული იყო, ან 20 ტომი უზენაეს სასამართლოში ჩვენ მოგწეს 2 საათი 21 ტომის დასაკითხად. თქვენ ხვდებით, რომ ეს არის შემაფერხებელი ფაქტორი, რომელიც პოლიტიკური მიზეზის გამო იყო შექმნილი კინორეჟისორებისთვის თუ ჟურნალისტებისთვის და მე მახსოვს თუ რა ხერხს მივმართეთ ჩვენ რომ იმისათვის რომ ნაწილი მაინც წაგვეკითხა ამ საქმისა, რადგან ეს 2 საათი იყო გამოყოფილი ჩვენთვის. მე იქ მივედი 4 ოპერატორის თანდასწრებით, რომლებიც ვიდეო კამერებით იღებდნენ ფურცლებს, რომლებსაც მე ვკითხულობდი. ერთი რამ მაინტერესებს, გეკითხავთ ამეხმაროთ თქვენს. აი, სადეპუტატო გასასვლელიდან. როგორ შეიძლება აი ჩამთით ბომბებით იარაღით გაატარონ ეს ახალგაზრდები, აი გკითხავთ და ვთქვით რომ ავიაციის მხრიდანაც იყო ეს დაშვებული, არავითარ შემთხვევაში შეერაღებული პირები უკანონოდ თვითონავზე არ უნდა ხვდებოდეს. მაგრამ ეს იმდენად იყო დაგეგმილი და გათვლილი, აი ამ მორიგე რომელიც ატარებს აი ამ მგზავრებს სადეპუტატო ოთახიდან ეს წინდაცი დაპატიჟოს ქორწილში თელეგამი ერთად იყვნენ იმ ქორწილში და იმ ქორწილის მერე რაგვარი იყო ეს ალბათ ანა ვარციმაშვილი ისიც დაჟილი იყო მას პირობითი საჭიროებით არავითარ 3 წელი არ მეუჩია ერთი რამ მინდა კიდევ თქვენც იცოდეთ წინასწარ დაგეგმილი ყველაფერი თქვენ გამორიცხავთ ვერსიას რომ წინასწარ დაგეგმილი პროვოკაცია იყო ვინმეს მიერ თუ აი საერთოდ არ გამორიცხავ ეს დაგეგმილი პროვოკაცია იყო აბსოლუტურად
იმიტომ რომ გარკვეულმა სამსახურებმა, უშუალოდ სამსახურებმა იცოდნენ რომ მზადდებოდა გაქცევა და სამაგალითოდ თვითმფრინავი გამოცვალეს დავიწყოთ აქედან. იმ თვითმფრინავით არ უნდა გაფრინავდეს. ეკიპაჟი გამოცვალა. შეასაქმე ძალიან ხშირად იყო ხოლმე ესეთი შემთხვევა. იაქსოროკი ხო არივსებობდა ბოლომდე და იმ პერიოდში როცა იყო ტუსტოტრიჩიტერი, ამას ჩვენ ვეძახდით კრივოი ლენინგრად. ესე იგი თბილისი, ბათუმი, კიევი, ლენინგრადი და ტუსტოტრიჩიტერზე მაინც უნდა გაფრენილიყო და იაქსოროკი მოხსნეს მაგის გულისთვის, რომ იქ ცოტა მგზავრები იყო და ის მგზავრები და ეს ტუსტოტრიჩიტერის მგზავრები შეაერთეს. ეს იყო შემთხვევითი, ეს არაფერი დაგეგმილი არ იყო, არავინ არ იცოდა აი ამ მაგრამ არის ესეთი კითხვა თუნდაც მამა თეოდორესთან მათი ვიზიტები არ იყო საიდუმლო უშიშროების სამსახურებისთვის. აი ახლა გეტყვით მაგასაც, იმდენად კარგი ბიჭები იყვნენ ესენი, იმდენად კაი ხალხი იყვნენ, მაგენი ძალიან ხშირად დაფრინავდნენ, ძალიან ხშირად და გადიოდნენ ყოველთვის დეპუტატებიდან, იმიტომ რომ ჩვენი სლუჟბა იყო მანდვე მეორე სართულზე და აბსოლუტურად ყველას ძალიან კარგად იცნობდნენ და ძალიან თბილად იყვნენ. დიდი მადლობა ქალბატონ ნათლა მაჭავერეს გულიკორსოს მიიღეთ ჩემი უდიდესი პატივისცემა თქვენს მიმართ. ჩვენ დაბრუნდებით რამდენიმე წამში რეკლამის შემდეგ უკვე იმ რეისის ეკიპაჟის წევრებთან ერთად. მე როგორც ადამიანს, როგორც მოქალაქეს რაღაცა პოზიცია უნდა გამაჩნდეს რაღაცას როცა ვდგავ თავისთავად. ჩემი პოზიცია მაინც არის ის, რომ ესენი იყვნენ ბიჭები, რომელიც არსებული რეჟიმის წინააღმდეგ წავიდნენ. რა ფორმით ეს უკვე მეორე თემა. მე აბსოლუტურად მჯერა და დარწმუნებული ვარ, რომ ეს იყო ამ ქვეყნიდან გაქცევა და პროტესტი. უბრალოდ შემდეგ ჩდება ისეთი კითხვები თვითონ ისტორიაში, რატო გადაიდო რეისი, რატო შეიცვალა ერთი რეისი მეორე რეისით. იყო თუ არა ეს ვიღაცისთვის ცნობილი, იყო თუ არა ეს სპეციალურად დაგეგმილი, იყო თუ არა გაკეთებული ისე როგორც საჭიროა, რატო გაისროლა პირველად სხვამ, რა თავდაცვის მექანიზმები უნდა ქონოდათ ამას და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. იცით რა არის? შეიძლება მე ძალიან ისეთი ვარ, ეხლა არასწორს ვამბობ, მაგრამ როდესაც მე თვითონ ეს სპექტაკლი გამოუშვი, მართლა გულწრფელად ერთი რამე მომოძრავებდა, რომ არ ყოფილიყო სახელმწიფოში და ჩვენ ქვეყანაში ტაბუ დადებული თემა. და ამ ტაბუს რაღაცნაირად აგვეხსნა ეს ტაბუ და ამაზე გველაპარაკა, გვემსჯელა თუნდაც კარგად, ცუდად არა აქვს ამას მნიშვნელობა. უბრალოდ ამ სპექტაკლის დადგმას მოყვა 1000-ნაირი ბრალდებები თავისთავად. ზუსტად ესევეა ეს ფაქტიც. მათ უნდათ წასვლა. როგორ წავიდნენ ამას აუცილებლად მოყვება კითხვები. იქნება ერთი მხარე, რომელიც აუცილებლად გააპროტესტებს და იტყვის, რომ ისინი იყვნენ ტერორისტები. იქნება მეორე მხარე, რომლებიც იტყვიან, რომ არა. მაგრამ თავარი არის მაინც საქციელი. იმიტომ რომ ესეთი საქციელის ჩადენი ადამიანები თითქმის აღარ არიან. 30 წელი თვითმფრინავის გატაცებიდან სწრაფად თავისუფლებისკენ თუ ტერორისტული აქტი, აქ ბევრი ითქვა, რომ აუცილებლად ეს უნდა იყოს ობიექტური, უნდა იყოს ორივე მხარე. ჩვენ სხვაგვარად არ წარმოგუდგინა ეს გადაცემა და ვფიქრობ ამის ნაკლებობას დღეს ჩვენი მაყურებელი არ განიცდის ამ გადაცემის ყურებისას. წარმოგიდგენთ Tu-134-ის ეკიპაჟის ცოცხლად განარჩენილ წევრებს ახმედ გარდაფხაძე, სლავა გაბარაევს და თეონა ჭედია გახლავთ ეკიპაჟის გარდაცვლილი წევრის ანზორ ჭედიას შვილი. მობრძანდით. მე ჩემ შვილს უთხრა, რომ იცი მამა ბაბუა იმიტომ მოკვდა, რომ ბიჭებს შეეშალა თუ სპექტაკლზე წავიყვანო და უთხრა, რომ გმირებმა მოკლეს ბაბუა შენი. მეტყობა იცოდნენ კომანდირი ვინ არის თუ რაღაც და ჯერ ორივე მე დამადგენ ერთი აქედან მაჭერდა იარაღს მეორე მხრიდან დაყვიროდნენ. არ გაიზრდეთ ხალხი და უხოცეთ დედას გიტირებ. მამაჩემი მაგალითად სისხლისგან დაიცალა. ის რომ თუნდაც ცოტა უფრო ადრე გამოიყვანა თვითმფრინავიდან ის დღეს ცოცხალი იქნებოდა. მოდით მაშინ აი შეძლების დაგვარად სატელევიზიო ეთერის გათვალისწინებით მოყევით რა ხდებოდა იმ დღეს გატაცების დღეს. იმ დღეს 1 საათი გვიან გავუფრენდით თბილისიდან ბათუმს სუდიანი იყო. და რომ მოვედით თვითმფრინავზე ხელმეორედ გამცილებელმა გოგონებმა გითხრეს, რომ დეპუტატების ოთახიდან მოიყვანესო ახალგაზრდებიო, ქორწილი ჰქონდათ და მიდიანო საქორწინო მოგზაურობაშიო, ბათუმშიო. მე ვთქვი
კეთილი მეუთხარი და შევედით, დავჯექით, ავფრინდით. ქობულეთის თავზე ბათუმი გვეუბნება, რომ გაფუჭდა ამინდი. ძლიერი ქარი ამოვარდა და სად საპასნოი სათადარიგო აეროდრომი სადა თბილისი. მეუთხარი, იმიტომ სოხუმი არემონტებდნენ სოხუმის აეროდრომს და თბილისში მეთქი. ყრუბელი იყო სულ. სლავიკა გაბარაევი ეს იყო იმ დღეს პირველად დაჯდა კომანდირის ხომალდის მეტაურის კრესლოზე სტაჟიორი იყო და ჩემთან უნდა ეფრინა 4 თვე 150 საათი მე ვიყავი პილოტ ინსტრუქტორი და ამას ვეუბნები მოუტრიალდით. რუბელი იყო მოტრიალდა არავითარი ის რომ და ის რომ აი მოტრიალდა თვითფრინავი ეს მართლაც გამოწვეული იყო უამინდობის გამო? რა თქმა უნდა. რომ ინფორმაცია რომ გაჟონა ინფორმაციამ რომ იქ რაღაც ძადდებოდა და არაფერი უამინდობის გამო იყო ეს ყველაფერი და შარბათიანი თვითონ ფრინავის კაბინაში არის და უკან იჯდა. დიახ. და ამზორ ჭედიამ დაუძახა. რომ რახან ბრუნდებით უკან და დაუძახა ამზორმა შემოვიდა. და სანამ ქუთაისამდე მივიდოდით მე ბათუმს უთხარი რომ თუ ჩადგა ქარი მეთქი საწვავი გვაქვს მეთქი და სანამ თვილი ქუთაის გავცილდებით ვითხარით მეთქით მოუტრიალდებით და დავждდებით ბათუმში მეთქი. კი ბატონო გითხრა მე კარგიო და ამ დროს უკვე ეს მე რაც მონაყოლი ვიცი უკვე დაწყებული ყოფილა. თქვენ არაფერი არ გესმოდათ, არაფერი არ ისმის, იქ არაფერი არ ისმის, იმიტომ რომ თვითფრინავის დიდია და დიდი სიჩქარე აქვს და ეს ჩვენთან გოგოს გამცილებლებს ბორტგამცილებლებს იქიდან კუხნიდან სუიაზი აქვთ. ეს მოგლეჯილი იყო ყველაფერი. ამ გოგოებისთვის პისტოლეტის ტარები ჩაუწყიათ თავში, გაუთიშიათ ორივე გოგო. არა და მანამდე კაი ურთიერთობა და მათ ყავა მიართვეს თურმე ამ გოგოებს მათ შამპანიური გაუხსნიათ. კრუტიკოვა მოსულა აზზე და წამოსულა ჩვენსკენ. რო გავეფრთხილ სუიაზი აღარა მოგლეჯილია ყველაფერი გაფუჭებულია და იმათმა აიძულეს თუ მეორე გამცილებლის სპორტ გამცილებლის იმიდან ვიცი რომ ეს აზზე მოვიდა წამოვიდა ჩვენსკენ და პაროლით დააკაკუნა მაგრამ ამ დროს ის ორი წინასაბარგულში ყოფილან დამარული გაყვენა მას ეთყობა და შარბათიანმა რო გაიხადა იმაში ნახა ინსტრუქციის ასე რომ პაროლით რო დააკაკუნებს გაიხედავ თუ მარტოა გამცილებელი, ბორტგამცილებელი უღებ კარებს. თუ არ არის, არ უღებ. დიახ. ამან დაინახა ალბათ რომ მარტოა და გაუღო კარები და ამისთვის ხალახლა ჩაურტყიათ თავში. კრუტიკოვასთვის დაუგდიათ იქვე და ხლაპოკები რო გავიგონე ის მეკეთა ნაუშნიკები, ყურცა სასმენები და ეს შამპანურს რო გახსნი ასეთი ხმა ჰქონდა იარაღს და რო შემოუტრიალდი შარბათიანი უკვე სისხლიანი დავარდა პოლზე და დაადგენ ფეხებით შარბათიანს და ორნი შემოვარდა ვინ იყვენ თქვენ მე როგორც მითხრეს ახლა იქ შიგნით გასვიან რო ესულა მკვდარი იყო შიგნით ისა ტაბიძე და დაჭრილი ყოფილა წერეთელი. ესე იგი ისინი შემოვიდნენ ჩვენთან. მაგრამ ეს დაჭრამდე რომ შემოვარდნენ მე მარჯვენა კრესლოზე ვიჯექი და სლავიკა მარცხნაზე. ამანდი ის და მეტყობა იცოდნენ კომანდირი ვინ არის თუ რაღაც და ჯერ ორივე მე დამადგენ ერთი აქედან მაჭერდა იარაღს მეორე მხრიდან და ყვიროდნენ. არ გაიზრეთ ხალხი დავხოცეთ დედას გიტირებთ და მეორემ გადაინაცვლა და ამას სლავიკას აჭერდა იარაღს და ამ დროს ანზორ ჭედია შუაში ზის თეთრი პერანგით
ბიჯაკებს შენ ვიხდით და შემოსასრული ვკიდებდით. და იარაღი ანზორას ბორტმეხანიკა არ ქონდა, ბორტინჟინერი არ ატარებდა იარაღს. კომანდირს ქონდა, მეორე მშინდელს და შტურმანს. და სროლით რა ის შემოვარდნენ და მე მარტო მოკიდ ხელის დადება მოვასწარი იარაღზე და ამ დროს უკვე დამაჭი და ის ფენს რა. პისტოლეტი და ამ ყვირილში ანზორამ შემოუტრიალდა და ასე თავი შემოატევნება, რატო გხოცავთ, რა გინდათო? და იმ წუთში გასროლა და ზურგში დააყარეს ანზორას და სლავიკას ფეხებთან ას ჩამოეკიდა. ანზორი და ამ დროს განთავისუფლდა ის რომელთაც ფარავდა ანზორი და იმათმა ვერ შეამჩნიეს შტორკა დაფარული ქონდა შტურმანს. მაგრამ იმასაც იმ წუთში ესროდნენ. და არც გაუწევია და ანზორას ადგილას გამოჩნდა ეს ტაბიძე ყოფილა, რომელმაც იქიდან შტორკა არც გაუწევია, ისე ესროლა გასოიანმა. ეს გადავარდა უკან და დაეცა შარბათიანს. ახლა ეს მეორე რომელიც მათ გააკეთა, გამოიწია აქეთკენ და ყვირის უყურებს რომ მე შტურვალთან ვარ, ესეც შტურვალთანაა სლავიკა. და ვინ ისროლა აზზე ვერ მოვიდა. და იქეთ ყვირის სალონისკენ, კუხნისკენ რომ ვინ ისრისო. და აქეთ გამოიწია ჩემსკენ და მაშინ მეორე გასროლა გაისროლა გასუიანმა და დაჭრილა ეს მუქფერში და ისე გავარდა გარეთ და შევარდილა იმ საბარგულში. ეს უკვე სეკუნდები მეყო რომ შემოუტრიალდი, მეც ამოვიღე იარაღი და ახლა იქიდან წამოვიდნენ სხვები ამ ყვირილზე და სროლაზე. და მაგრამ მე უკვე მოვასწარი იარაღის და დავიწყე მეც სროლა. ისინი უკვე მაცივარში იქეთ ეფარებოდნენ, დაემალობდნენ, მესროდნენ, მე ღიაკარებში ვიჯექი, მეც ვისროდი, ისინიც მესროდნენ. და იმათ ბევრი ქონია ტყვიები, ჩვენ თვითუაბოვი მაქონდა. მე ჩემი რო დავუცალე, ამის პისტოლეტი ავიღე სლავიკას. იმით დავიწყე სროლა. ესეც დავუცალე, მე გასოიანის უთხარი მომაწოდე მეთქი პისტოლეტი და იმან მომაწოდა თავის პისტოლეტი. არ გვაქვს უკვე ტყვიები და ამ დროს გვინდა რომ კარებს ვერ ვკეტავთ. კარებში თავი იქეთ აქვთ ორივეს და შუა კარებს ვერაფრ უნდა დავაცალცაკოთ ეს. და შარბათიანი მკვდარი გვეგონა ჩვენს, მაგრამ დაჭრილი იყო იმ პერიოდში და მე ტყვიები რო შემოგველია და ისინი უკვე თავისუფლად გვესვრიან და ამ დროს უკვე მოდის და მე სლავიკას უთხარი მივეცი კომანდა რომ ვარდნები გააკეთე მეთქი უკვე აღარ გვაქვს ტყვიები და სლავიკამ დაიწყო და ვარდნების გაკეთება რომ ხელი შეუშალოს რომ ვერ შემოვიდეს და ვერ გოსროლოს იმან მე ცოტა მორიდებულად მეც ჩავერთვე და კარგი ვარდნები გავაკეთეთ და რომ შემოვხედე ზოგმა თავის ზევით არტყა ზოგი ის და ამით გავანეიტრალეთ და ამ დროს გასოიანს უთხარი რომ როგორმე გამოდი და დაწექი პოლზე მეთქი და იმის ანზორის კრესლო ავკეცეთ ანზორს მეც დავეხმარე და ჩავაჩოჩეთ გასოიანის კაბინაში და ეს დაწვა პოლზე გასოიანი მოკიდა ხელი მას შარბათიანს ფეხებში და ამ დროს კრუტიკოვა კიდო გაცოცხლებულა და დიჯდა რომ შევხედე ზურგით კუხნისკენ და იმ ზედა ტაბიძეს ბეჭებში წავლო და მიაჩოჩებს იქეთ კუხნისკენ და მოაცილა შარბათიანს თვითონაც მიჩოჩავდა და ამასაც მიაჩოჩებდა იქეთ მოაცილა შარბათიანს და ამ დროს გასოიანმა შემოიყვანა შარბათიანი გასოიანმა შემოიყვანა დასვა პოლზე ნუ სახი არ უჩანდა მას შარბათიანს მე როგორც მითხრეს გამომძელება 5 ტყვია ქონია თვალში ყელში თავში რა ვიცი ყველგან მონახვედრი და ამ დროს უკვე გასოიანმა დაკეტა კარები და ნუ კარები ბრონიროვანია მე ესროდნენ ამ კარებს მაგრამ არაფერი და ეს უკვე
რომ გავიკეთე ნაუშნიკები გორის თავზე ვიყავით უკვე. და მე გამოვედი სვიაზზე. მაგრამ მანამდე ქუთაისის თავზე ღურულიდან რო ამოვედით. ეს მეუბნება სლავიკა командир ნახვასდე ისტრიბიტელი სიდიატო. ახლა კიდევ ისედაც ვიცოდით რომ ასე იქნებოდა. რაღაც შტურმანმა მე რო სროლა დავიწყე, შტურმანმა გადასცა. რომ თავდასხმა ჯერ ეს მე პოლკის უფროსი გვიყვებოდა იმაში. სანახავად მოვიდა ჩვენთან ჰოსპიტალში. ხო და ეს გვეუბნება რომ ბრძანება გქონდა ასეთიო. რომ რაღაც მოუხვევენო, საზურისკენო, იმ წუთში რაკეტა გაუშვიდო. იმიტომ რომ ამან გადასცა რომ დახოცილია ხალხი და მიდის სროლა. ხო და ეთყოდა დაიღუპა ეკიპაჟი და ჩამოვარდა თვითმფრინავი რა. ასე რომ საზღვარზე კაციშვილი ჩვენი გამშვები არავინ არ იყო. რომც გუდომოვდა. მაგრამ ისედაც რომც არ ყოფილიყო, როცა ცუდი ამინდია ბათუმში თურქეთიდან შემოდის. და როცა ცუდი ამინდია თურქეთში თუ მომზადებული არ ხარ შენ იმათი სიხშირეები არ გაქვს თუ არა აწყვე შენი ის პრიბორები იმაზე იგივე რას მთებში როცა ხვიდე იმ პატარა თვითმფრინავით ხო ეგრევე კატასტროფაა იგივე ვერ წახვა და საზღვარს რო დაარღვევ იმათი ისტრიბიტელები ადიან ჰაერში და უნდა მიგაცილონ შენ აეროდრომამდე ასე რომ ისეთაც კატასტროფა იყო და ისედაც და სანამ არ დავჯექით თბილისში მანამდე მოყვებოდნენ. პრინციპში თქვენი დამსახურება რას გულისხმობა, ანუ ეკიპაჟის საერთო ოპერატიულად მუშაობის რომ დავუშვათ აი უფრო დიდი არ იყო მსხვერპლი. ერთი შეცდომაც რო დაეშვა ეკიპაჟს, იქ არაფერი არ დარჩებოდა იმ თვითმფრინავისგან და ხალხისგან არაფერი და მე გამოვედი სვიაზზე თბილისს ვეუბნები რომ აი ესეთი ამბავია რა ხდება სალონში არ ვიცი ჩემთან ეკიპაჟი დახოცილია ერთი სასიკვდილო დაჭრილი, მეორე სასიკვდილო დაჭრილი. ისინი რამდენი არიან, არ ვიცით, გვესურიან, მაგრამ კარები დავკეტეთ და ახლა მოვდივარ თბილისში. წვიმა იყო თბილისში და თან საღამო იყო, უკვე და 7 საათი იყო, რომ დავჯექით. რუსთავის თავზე რო შემოვედით, მეორე პრავადნიცა ახლა მოსკოვშია. ის ყვირის ხმით სვიაზი აღარ აქვს უკვე ჩვენ და ხმით ყვირის იქიდან командир садитесь в Турцию, они гранаты достали. დაგვაფეთქებენო. და მე საკიდან უყვირი, ყვირვა რომ გადაეცი რომ სად იმსავ თურქი მეთქი. ხო და დავჯექით თბილისში. თბილისში დავჯექით და გვითხრას აი ბოლოში სამხედროები იდგენ იქ და იქ გაგვაჩერეს. მე უკვე ეს მიწაზე რაც მოხდა, მე სამხედროების და დანარჩენების სროლა და კი ბატონო აბადონებია. დიახ. ცოტი რა, აი ახლა ზუსტად გააჩერა იმ ადგილზე, რაც მე მინდოდა თქვა. დიახ, აბა. ჩემ თვალწინ მოხდა ეს ამბავი, რომ ასაფრენი ბილიკიდან რაღაც მოუხვია და სამანევროზე გადმოვიდა. ატყდა სროლა და ვინ სროლა? ის პაგრანიშნიკები რო იყვნენ ჩვენ ტერიტორიაზე აეროპორტში, იმათ როგორც უთხრეს მერე გამოჩნდა ლაბარაკში, რომ პაგრიშკებში ესრულეთო არაფრინდეს მეორეჯერ თავიდან. და სამხედროებმა სადლადემა რო ვერ გაიგეს, დაუწყეს ამ თვითმფრინავს სროლა და ეს არის 100%-იანი ფაქტი, რასაც გეუბნებით. მე რომ მივდიოდი ჩემში ავიოტექნიკი მიდიოდა და უცებ თვითმფრინავთან 1-200 მეტრი არა ვართ მისული. ჯერ არაფრით არის სროლა იყო და უცებ რო ატყდა სროლა და ეს ბიჭი ჩაიკეცა. და რა იყო, რა მოხდა და ტყვია მოხდა. და ეს იყო პირველი ჩემთვის აღქმა რომ რაღაცა მოხდა და იქ იაშიკი იყო მოტორის და იმ მოტორის იაშის გადავხდით 1-3 და მოეფარე და მერე იყო ეს ყველაფერი ამ ბატონო სლავა თქვენთან მინდა აი დღემდე არის ეს კითხვა ერთი კითხვა რაც ჩნდება რამდენად თქვენი აზრით იყო ადეკვატური სასჯელი სასამართლოზე Вы знаете, я могу на русском? Да, конечно. Дело в том, что то, что произошло на этом самолете, то, что они вошли с оружием, то, что они там расчайденес,
практически, да, после того, когда шло следствие, расследовали практически все. Данные все были у них, как говорится, воочию. Но саждели, это принимает решение суд. Вы согласны с этим? Ну да, ну в нашей стране суды не всегда бывают объективными, к сожалению. Принял решение именно так. იცით ადამიანებმა რომლებმაც გაიტაცეს თვითმფრინავი ეს იყო შეიარაღებული თავდასხმა აიყვანეს მძევლები მოკლეს ეს ადამიანები შემდგომ არ გაანთავისუფლეს თვითმფრინავი და დაჭრილები უფლება არ მისცეს რომ გამოეყვანათ მამაჩემი მაგალითად სისხლისგან დაიცალა ის რომ თუნდაც ცოტა უფრო ადრე გამოეყვანა თვითმფრინავიდან ის დღეს ცოცხალი იქნებოდა აი ამის შემდგომ მე როცა მეკავდა მაჭავარიანი რომ იქიდან გეგა კობახიძე ყვიროდა რომ აქედან გამოუშვით ხალხის სისხლი და ბაბუაჩემიც იყო იმ ღამეს იქ მისული მართალია გითხრათ ის სხვა სურათს ყვება მე ეს ამბავი მოხდა 30 წლის წინ, მაგრამ ამ ამბავს ყავს ცოცხალი მოწმეები და მე მათგან ვიცის. მე ვიცი მგზავრებისგან და ვიცი ამ ეკიპაჟის წევრებისგან. ის რაც მოხდა იქ სინამდვილეში და ვიცი დედაჩემისგან, რომელიც სასამართლოზე იჯდა და რომელიც თელ ამ პროცესს აკვირდებოდა, ხო? და ვიცი ზუსტად რომ მათ ჩაიდინეს ძალიან დიდი დანაშაული. ძალიან დიდი, რომლის იცით აი ესე აწონა, ანუ რასად გადის ზღვარი მათი ჰუმანურობასა თუ თავისუფლებისთვის. ბრძოლაში ჩემთვის დღემდე ეს შეკითხვა ძალიან პასუხგაუცემელია. ესე იგი ჩემი მეგობრები უნდა დაეხოცათ რომ პირებად ასრულებდნენ. იმაზე ნაკლები მკვლელები არ ახართ, ვიდრე ისინი, ვისაც ახლა ასაბართ. მოდი ეგრე ვთქვათ რა, ეგ იყო საკმაოდ ტრაგედია, რომელიც გათამაშდა. ეს ისტორია, ეს არის ის ფაქტი და ის მომენტი ჩვენს ისტორიაში, რომლის შესახებ ახალგაზრდა თაობამაც იცის. სხვადასხვა წყაროებიდან მოყოლებული. გუგას მინდა პირველი კოტეტიშვილს კითხო. აი რა იყო შენთვის ეს თვითმფრინავის ბიჭები? აი ეს მომენტი, ეს ფაქტი ჩვენს უახლეს ისტორიაში. როგორ შეგიძლია შეაფასო? ის მხარე ვარ, რომელიც ვარ მეგობარი ამ ბიჭების. და ახლო. ამდენად ის ორი საკითხია, საერთოდ რაზეც მინდოდა ეხა მეთქვა, იმიტომ რომ პირველ რიგში ის რაც გასაგებია, მაგრამ პოზიცია აქ არის ეგეთი, რატომღაც თითქოს ერთი მხარე ებრძოდა პილოტებს და აი მოჯახებს, აი ეგეთი აღიქმება, როგორც პირადი შუღლი იყო რაღაც აი ამ ორ მხარეს შუა. რაღაც ეგეთ შექსპირის და ეგენი ხა ყველა ამართლებს თავის რატომ მოხდა. მთელი უბედურება მე მგონი იმაშია, რომ ეს მოხდა ეგ ხო არ იყო კონკრეტულად ან მამა თქვენის მიმართ, ხო? იმ ვიღაცის მიერ განსაზღვრული ეს მოხდა მე როგორც ვიცი, ბუნებრივია რომ ეგ ყველა აღიარებს ამას, რომ იგი იყო საშინელი დანაშაული, ამას არ არის საერთოდ ხო ლაპარაკი. აქ იყო შეწყალება, არ შეწყალებაზე, ხო, ამაზეა, რომ რამდენად ბოლო იმას მიუშჭი. მოდი ეგრე ვთქვათ რა, ეგ იყო საკმაოდ ტრაგედია, რომელიც გათამაშდა და ეს ტრაგედია ის რომ ამას არ ვამართლებთ ერთია, მაგრამ მე ისიც თქმა მინდა და ეგეთ პანიკურ და არაბუნებრივ სიტუაციაში ხალხი როგორ იქცევა, მე რაც მითხრეს აფხაზეთის ომში ბიჭები აი ამ ლიანებში და იმაში ფორთოხლების იმაში რომ მიდიოდნენ უცოდინრები და სროლა რომ გაისმოდა, აი ეგრე ესროდნენ თავისიანებს, ქართველები ხოცავდნენ პანიკაში. ამიტომ ამას ნუ ვადარებთ, ეხლა ჩვენ იქ რა მოხდა აი ამ სამწუხარო სიტუაციაში. ერთი მე შემიძლია ვთქვა, გამომდინარე გეგასგან და იმ ბიჭებისგან, რაც და გაღიზიანება ალბათ
აი იმ ხალხისა, ვინც დაზარავდა, ასე ვთქვათ, ეგეც გასაგებია, რომ უცებ რაღაც საზოგადოებამ გამოთქვა შეწყალებაზე, თუმცა ლაპარაკი და ამ შეწყალების გამო იყო ლაპარაკი, რომ რა კარგები იყვნენ ეს ხალხი და ეს გაღიზიანებას იწვევს. არა, მომისმენთ თუ შეიძლება. როგორ არა? დარწმუნებული ვარ. ეგ არის, რატომ მოხდა რატომ ხალხი ბანდიტებს და ტერორისტებს. ეგეც დავარქვათ, რომ ტერორიზმი არის, როცა თვითმფრინავს იტაცებ ამერიკაში რაღაცას ითხოვ, იქან ვიღაც იმას და აქ არის, როცა შენ გინდა გადაკვეთო რაღაც. ხო, ისინიც მოთხოვნა ქონდათ, მათთვისაც ესეც მოთხოვნა იყო. გასაგებია, მაგრამ საბჭოთა კავშირია, წარმოიდგინეთ თქვენ რა. ხალხი პოლიტიკურად რა ხდება და აქ ეს მე რაც შემიძლია თქვა თქვენ მათი დისიდენტობის შესახებ რა მეხსმენიათ მანამდე? დისიდენტები მაშინ ციხეში ისხდნენ. კი ბატონო. ხო, მაგრამ მე მათი დისიდენტობის შესახებ არ იყვნენ დისიდენტები ეგრე. ანუ მოდით ასე ვთქვა, თუ ისინი წყობას ებდნენ. დავამთავრეთ თუ შეიძლება. ხო? დავამთავრეთ. ფაქტი რო გავიგეთ. არ ვიცოდეთ ვინ დაიღუპა, ვინ არ დაიღუპა, რა მოხდა, ხო? მაგრამ ეს იყო გმირობა. გმირობა იმისაკი არის ვიღაც მოკვდა შენ გაბედე და საბჭოთა სისტემას არა რო ეგეთი რაღაც არის ნაბიჯი გადადგა საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ აი ამას ჩემთვის ეგ იყო ცდელობა რომელიც მაშინ მე მამა მომიკლა გმირმა მაშინ ასე გამოდის არ იცოდნენ რითი დამთავრდებოდა ეს ყველაფერი პატარა ბავშვები არიყვნენ იცით რაზე ისევ თქვენ კონკრეტულად პირადი თუ შეიძლება რა არაფერი მიდარი მე შემთხვევას გეუბნებით რაც მოხდა სად მიდიოდნენ არ იცოდნენ მაშინ რატო არ ერთი შეკითხვა რატო არ დაიხვრიტა ფეტვიაშვილი რომელსაც აბორტი გაუკეთა კანონმდებლობა არის თვალისწინებდა ვერიზავდა სახელმწიფო არ ჩაუდენ ეგეთიდან რატო არ არა უცნაურია იმიტომ რომ გეგა რომელსაც არ ქონია იარაღი მე როგორც ვიცი საქმე ხო არ ფიგურირებდა ვიღაცა რომელსაც ჰქონდა, მაგრამ მაგის მიერ მოკლული არ იყო და მგდელი რომელიც საერთოდ იქ არ არსებობდა 3 თვით ადრე ნახა. შეიძლება ამაზე აუცილებლად. აიღუპა ის რომ ცუდი ამაზე არავინ არ ამაყობს. მოდი ზვიად კორძაძე ველას მოგცემ სიტყვას უბრალოდ თუ შეიძლება რაღაცად ვეცად მოусმეთ აუცილებლად ყველას დია. ალბათ ვარ ადამიანი პირველი ვინც იწყებს საუბარს, რომელიც არც ერთი მხარის არც მეგობარი და საერთოდ რაღაცა რამდენიმე წლის ვიყავე მაშინ და ამ გადასახედიდან შეიძლება უფრო ცივად უყურებ ამ ყველაფერს, მაგრამ ალბათ აქ საუბარი არ არის იმაზე თქვენი ახლობლების დაღუპვაში მიუძღვით თუ არა ამ ხალხს ბრალი, რა თქმა უნდა მიუძღვით. ეს მოცემულობაა და ამას არავინ მე მგონი არც თვითონ, მაგრამ თქვენ გონიათ რომ თქვენი ახლობლების სიკვდილისთვის დასაჯეს ისინი სიკვდილით? ხო, აი ამაში არის კითხვა. ზუსტად ისინი დაისაჯენ, იმიტომ რომ თვითმფრინავი გაიტაცეს. და თქვენც ამ კუთხით მინდა ამას შეხედოთ, იმიტომ რომ ისეთი ქვეყნის შექმნა, სადაც ადამიანს საზღვარგარეთ გასვლისთვის თვითმფრინავის გატაცება უწევს და ამ ქვეყანაში ცხოვრება, ახლა ამერიკას როცა ადარებთ, ამერიკაში თვითმფრინავს არავინ არ იტაცებს, მექსიკაში გადასაფრენად, ხო? არა, ისე ვარ, ზოგადად ტერორიზმის ხო, ამიტომ ამ ადამიანებმა თვითმფრინავი გაიტაცეს იმისთვის, რომ გადასულიყვნენ, მე საბრალდებო დასკვნა რომ გადავხედე, უბრალოდ იქ ბრალდებების ფორმულირება რელიგიური ქვენაგზნობების ქვეშ, ანტისახელმწიფოებრივი რადიოების მოსმენის გამო, ესეთი ფორმულირებებია საბრალდებოს. ანუ მე რა მინდა თქვა, იცით, ამ ხალხის დახვრეტა მოხდა მიზან მიმართულად იმისათვის, რომ საბჭოთა კავშირიდან და თქვენს დაადასტურეთ ეს არ ჭირდებოდა ამას სხვა რაღაცა რომ იგებრუნებია თვითმფრინავი ჩამოაგდებდნენ. ანუ იგივე მოხდებოდა და უბრალოდ თქვენც მოყვებოდით ამის ხო. ხალხი დაიხვდა ძალიან მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ იურიდიულად რო აგიხსნათ, თუნდაც ჯგუფი არსებობდეს და ბანდა არსებობდეს, როდესაც მიდის ბანდა რაღაცის შესასრულებლად და ეს მიზანი არის ქვეყნიდან გასვლა, იმ ბანდის ქმედებებში სხვა თუ გადაამეტებს ქმედებას, ამას თავის სახელი აქვს და ახლასრულების ექსესი ქვია სისხლის სამართალში, როდესაც არ იყო დაგეგმილი არავის მკვლელობა, მაგრამ ვიღაცა კონკრეტულად გადაამეტა იმ დაგეგმილ სიტუაციას და ვიღაცა მოკლა. შესაბამისად გამოძიება იმიტომ არსებობს, რომ ეს კოლექტიური განხილვა კი არ უნდა მოხდეს და დასჯა ამ ადამიანების. უნდა ნახოს, რომ ვინ გადაამეტა, ვინ იყო ის ადამიანი, რომელმაც გაისროლა და მე როგორც ეხლა მოვისმინე ის ორი ადამიანი, ვინც გაისროლა და კაბინაში შემოვიდა, ისინი მოკვდნენ, ხო? შესაბამისად, ივერიელები კონკრეტულად გეგა კობახიძე იყო თუ არა ის ადამიანი, მათ რო ბრალი ედებოდათ იმაში, რომ თვითმფრინავი გაიტაცეს, გასაგებია, მაგრამ მათ ჩაიდინეს თუ არა იგივე თქვენი ახლობლების წინააღმდეგ რაიმე ქმედება, ამისთვის უნდა დახვრეტილიყვნენ თუ არა. პლუს ამას აქ დაემატა
მღვდელი, რომელიც საერთო არაფერში არ იყო. მე მიშლება კითხვა მათ შორის თქვენთან და ძალიან დიდი ბოდიში ამისთვის უფროსის თავების წარმომადგენლებო. ეხლა რომ მეუბნებით აქ რომ ვიცოდით მღვდელი არაფერში არ იყო, რატო არ თქვით არაფერი მაშინ? ხელაწედებს ვაგროვებდით ერთი წუთი, რას ქვია მიმოხსენდათ? რას ქვია მიმოხსენდათ მაგის უფლება? რატო არ მოიღო არავინ ხმა? თქვენ ახლობლებზე ნაკლები იყო ის მღვდელი, რომელიც შვილს მოუკლეს. თუ რა, ამიტომ ეს ცოტა უფრო შეიძლება დავამთავრებ რა. ამიტომ აქ არის ძალიან მარტივი სიტუაცია. ეს ადამიანები არ დასჯილან თქვენი ახლობლების მკვლელობის. ეს ადამიანები დაისადიან საბჭოთა კავშირიდან გაქცევის მსვლელობისთვის. ამადაშვილი გახლავართ ანზორ ჭედიას პილოტი გარდაცვლილის სიძე, ასე ვთქვათ, ქალიშვილის ქმარი. დიახ. რა, საერთოდ წავიდა მე მგონი ჩვენი საუბარი ძირითადი თემიდან. ანუ პირადად მე, როდესაც ჩემი ოჯახი, ჩემი პირადი ბედი გადაიკვეთა ამ ოჯახის ბედთან, იმის მერე პრობლემა დგას პროპაგანდაში და არა სწორში, რომელიც ამას ეხება. მე ვთვლი, როდესაც ესეთი მოხდა, იმის შემდეგ, ვთქვათ, ესეთი რაღაცა ნაზი მუსიკა დადებული ცნობილი ადამიანების საუბარი მარიკა ლორთქიფანიძე ამბობს, რომ ბიჭებს შეეშალათ, ანუ მე ჩემ შვილს უთხრა, რომ იცი მამა ბაბუა იმიტომ მოკვდა, რომ ბიჭებს შეეშალათ თუ სპექტაკლზე წავიყვანო და უთხრა, რომ გმირებმა მოკლეს ბაბუა შენი. აი ეს არის გესმით? ანუ აქ ძალადობა ფაქტიურად არის რაღაც ესეთი ნებადართული ისტორიკოსი გამოდის. ცნობილი ადამიანი გამოდის. გუგანო მესმის ამბობს, რომ რაღაცა ჩემი ახლობლები იყო, მაგრამ ისინი არ ამბობენ, რომ ახლობლები იყვნენ. ეს არის ძალადობის, იმიტომ რომ ის ძალადობის ფაქტი იყო, იურისტი ხართ. იყო? მიპასუხეთ. ანუ ძალადობა საქართველოში ეხლა რომელსაც შესაბამისი საჭირო უნდა მოყოლოდ, ამაზე ხო არავინ არა, მაგას არ ვამბობ, ის იყო ძალადობის ფაქტი. რაც შეეხება იმას, რომ ებრძოდნენ საბჭოთა მანქანას და ამიტომ ვთქვათ, ისინი მე უშვებ, არა, შეიძლება უშვებ, მაგრამ იქ არის კიდე მეორე მხარე, რომელიც უნდა ახსენო ყოველთვის. ასე იქნება ყველაფერი. ხო, რა თქმა უნდა, ეს არ ყოფილა არასოდეს, ამიტომ ვამბობ მე, ყოფილა ბევრი გადაცემა, მათ შორის კინოფილმი, მათ შორის სპექტაკლი, ძალიან ბევრი ჟურნალისტური გამოძიება თუ ასე შემდეგ, სადაც თითქმის არასოდეს. იყო ერთი წითელ ზონაში გადაცემა, რომელზეც ძალიან ვიბრძოლეთ, რომ მიგვიღო მონაწილეობა. ხო ხვდებით რა შეასახმე? ანუ ეს არის ოჯახი. მე ვარ მამა, ყავს შვილი, ყავს ბაბუა მკვდარი, უახლეს ისტორიაში მკვდარი და ვის მიერ გმირის მიერ? აი ამიხსენეთ. ასეთი მძიმე ეთერი მე პირადად არასოდეს არ მქონია და აბსოლუტურად ყველა ჩვენ ვიზიარებთ იმ გვესმით, რამდენადაც ეს შესაძლებელია. რა მდგომარეობაში იყო თქვენი ოჯახები. რაც შეეხება ამ ადამიანების შეფასებას, მხოლოდ და მხოლოდ დახვრეტის გამო. მხოლოდ და მხოლოდ არის ფიქრობთ, რომ იქ სხვა რაღაცა არანაირ გმირობაზე იქ საუბარი არ ყოფილა. აქ იყო საუბარი, უნდა 18 წლის ბიჭებისთვის უმძიმესი განაჩენი გამოეტანათ და მაშინ ყველანი მეც თუ გნებავთ გამკითხეთ, გუგაც მე არ ვიყავ ისეთ შეიძლება ახლობელი როგორც გუგა, მაგრამ ჩემმა თაობამ ძალიან მტკივნეულად გადაიტანა და რატომ ეხლა მე თქვენ ამას მოგახსენებთ. ჯერთი გამიჩნდა აბსოლუტურად პროფესიიდან გამომდინარე ცოტა ჟურნალისტური კითხვა. მე ეჭვი არ შემაქვს თქვენს ჩვენებაში, მაგრამ რაღაც ლოგიკური კითხვა გაგვიჩნდა ყველას. თუ კი ესენი აპირებდნენ ყველაფრინავის დახვრეტას, მაშინ როგორ უნდა დამჯდარიყო თვითმფრინავი? ცოტა გაუგებარია. აი ეს რაღაცა პაწია კითხვა გაჩნდა, ხო? სად იყო ნათქვამი რომ ყველას დახვრეტას? ნუ ერთი რამოდენიმეს ესროდნენ, ხო, როგორც თქვენ და სტურვალთან მიჩვიგეთ ეს ჩვენ არ გვესროდა ნათქვამი. ანუ ფაქტიურად ხო, მაგრამ ხო ვერ ეცოდინებოდათ, ესე იგი, მიჯრით ისროდნენ? რა თქმა უნდა, შარმახიანს და ერთი პილოტის დატოვება სურდა, დანარჩენი ყველა უნდა დაეხვიდათ. ხო შევხედეს, მე და სტურვალთან ვარ. მაინც ნუ ეს კითხვა გაგვიჩნდა. აი, რო დავждდებოდი, მე რა ნაღდი მოკვლავდნენ თუ არ და ეს იყო სამაგალითო დახვრეტა. რა რითი ვამაგრებ ამ ეჭვს? ვამაგრებ იმითი, რომ სისხლის სამართალი მღვდელს, მე არ ვარ იურისტი, მაგრამ მომეხმარება აი აქ პროფესიონალიზმის, მღვდელი რომელიც საერთოდ არ იმყოფებოდა იქ, არ უსვრია თქვენთვის. არ დაუხოცია არავინ, ისიც დახვრიტეს. მე ვფიქრობ აი ეს გადაცემაში არის კიდევ ერთი სტუმარი, აუცილებლად. კიდევ ერთი სტუმარი, ეს არის ანაკო ტურაშვილი, დათო ტურაშვილის გოგო. რასაკვირველი ალბათ მეტაკლებად სუბიექტური იქნება, იმიტომ რომ მისი მამა არის ავტორი ჯინსების თაობის, მაგრამ ეს მინდოდა ძალიან რომ აი შენ ამ გადაცემაში დღეს მოგესმინა ამ ყველაფრისთვის და აი რა არის შენთვის ეს თემა, რა დასკვნების გამო? ვფიქრობ, რომ აი ჩემთვის, რა თქმა უნდა, ძალიან რთული არის ხა ბევრი ეხა ეს ადამიანები ჩემთვისაც და ალბათ მერეც ყოველთვის
ყოველთვის იქნებიან მისაბაძი ადამიანები, მაგრამ მხოლოდ იმიტომ, რომ ეს თავისუფლების წყურვილი მათთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ იმდენად ალბათ ახალგაზრდები და გულუბრყვილოები იყვნენ, რომ დაუწეს ისეთი საშინელი შეცდომები და რა თქმა უნდა ეს უპატიურებელი შეცდომებია, მაგრამ ადამიანებს იმისად მიგაუჩნდათ, ანუ იმის გამო დაუდგნენ ამ ადამიანებს მხარში, რომ ისინი დასაჯეს აბსოლუტურად არაადეკვატურად. კი ბატონო, ნიკა ხომასურიძეს მინდა რომ მიკროფონი გადასცეთ. ეს არის რეჟისორი, რომელიც აპირებს, რომ კიდევ ერთი ფილმი გადაიღოს ამ თემაზე. ჩვენ ანუ ესეთ მასშტაბურ საზოგადოებას არ შეხვედრებთ, მაგრამ რამდენიმე ის ადამიანი, რომელიც მონაწილე იყო უშუალოდ, ჩვენ შევხვდით და გავესაუბრეთ, რადგან გვინდოდა, რომ ჩვენ ფილმი რამდენიმე თვეში დაიწყება და კიდევ რამდენიმე ადამიანი არის, ვისაც აუცილებლად შევხვდებით და ეს ერთ-ერთი თქვენ ბრძანდებით და ჩვენ ბატონ ახმადს ვესაუბრეთ, ხალბატონი ათელას ვნახეთ რამდენიმე მგზავრი და მეგობრები, ანუ რამდენიმე მიმართულებით და მიზანი არის სისტემის წინააღმდეგ. რა ეს იყო საბჭოთა სისტემა, რომლის წინააღმდეგაც გადაიდგა ეს კაი, ზვიად კორძაძეს აქვს კითხვა. აქ მე ისე დეტალურად არ ვიცნობ საქმეს, ამიტომ კითხვა არის. ვინმე ვისი ახლობელიც გადაცვლილია, ვინმე ახლობელი გეგა კობახიძის მიერ არის მოკლული? გეგა კობახიძის ძალიან კონკრეტულ კითხვას გისვამთ. ძალიან მნიშვნელოვანი. არა, მე თქვენ იცნობთ საქმეს და იქიდან გამომდინარე გეკითხები. არავინ რომ არ მომკვდარიყო. და ამ ბიჭებს გამოსვლოდათ ეს ოპერაცია და თურქეთში გადასულიყო. იქნებოდნენ გმირები? თუ შეიძლება იქნებოდნენ თუ არა გმირები? ბატონო, აი პასუხი ჩემთვის დავამთავრებ, ეს არ არის ჩემთვის საპასუხო კითხვა არ არის, ამაზე მე სხვა პასუხს ჩემთვის გმირები იქნებოდნენ და ძალიან მაგარი გმირები იქნებოდნენ. თუ გეგა კობახიძეს არავინ არ მოუკლავს, ის ჩემთვის გმირად რჩება. და იმ ადამიანებმა, რომლებიც სასამართლოზე გამოდიოდით, აქ ხერხართ ეს ადამიანები და მის მიმართ სიკვდილით დასჯა მოითხოვეთ, იმაზე ნაკლები მკვლელები არ ახართ, ვიდრე ისინი, ვისაც ახლა ასამართლებთ. გასაგებია? ის ადამიანები, ვინც სასამართლოზე გამობძანდით და მოითხოვეთ გეგა კობახიძის მიმართ, რომელსაც არავინ არ მოუკლავს, სიკვდილით დასჯა და გვდლის მიმართ, იმაზე ნაკლები მკვლელები არ არიან, ვიდრე ის ადამიანები, ვის ისროლა თვითმფრინავში. ეს ჩემი პოზიცია. მე ვიყავი სახალხო ბრალდებელი. ჩემი სიტყვა მე ზუსტად მახსოვს. და მან ძანა რო არწერია. ასეთი არწერია. რო გეგა კობახიძის მიმართ არის. არწერია ასეთი. აბა რატო დასაჯეს ეს ადამიანი? ნაპატია. თუ შეიძლება ერთი უპასუხოს თაკო ემოციების გარეშე. მე ვარ ადამიანი, რომელიც პირველად მოისმინა ეს ისტორია დღეს და ვარჩევ. პირველი ის რომ ჩვენ ვთანხმდებით რომ ეს იყო ტრაგედია ყველასათვის. დიახ. იყო დანაშაული და რამდენად სამართლიანად დაესაჯენ ეს მეორე თემა. მკვლელობა თუ თვითმფრინავის გადაწყვეტა ჩემთვის დანაშაული არის. ერთი წუთი. საბჭოთა კავშირის მიერ დადგენილი დანაშაული. ერთი წუთი. მადლობთ. ეხლა შეიძლება არის ეს ერთი წუთი. მეორე მხრივ ეხლა ჩვენ თუ ამბობთ ამას გატაცება უნდა და თვითმფრინავის და თავისუფლება უნდა და დოკუმენტალურად გავიაროთ ერთი ოჯახების წარმომადგენლები ძალიან შეძლებულები, ძალიან განათლებული ხალხი, ძალიან პრესტიჟული პროფესიების მქონე და არავითარ საკითხში ისინი წინააღმდეგები არ იყვნენ არსებული სისტემის. ამას ნუ მივაწერთ. ამაზე ეხლა გეტყვით მე, მოსამართლემ დასვა ასეთი კითხვა. გერსამი აიღო მოსამართლე და დასვა კითხვა, რომ თქვენ რამდენჯერმე იყავით საზღვარგარეთ. ხო შეგეძლოთ ეხლა თუ მახსოვდება ან ღალატობს ასეთი კითხვა დაუსვა. იტალიის საელჩოში გქონდათ მოსკოვში შეტანილი, უნდა მიგიღოთ ვიზები და დარჩენილი ყავით იქ. იცი რა უპასუხეს? ჩვენ გვინდოდა გმირებად წასვლა. ესე იგი ჩემი მეგობრები უნდა დაეხოცათ, რომ გმირებად წასულიყვნენ. დახოცოთ, არ ვლაპარაკობ, ბატონო, ნუ უკეთეთ. თავისუფლება უნდათ, თავისუფლება უნდათ. ეს თავად პრინციპში კარგია, მაგრამ რის ხარჯზე უნდა? ჩვენ ცხოვრობდით ქვეყანაში, სადაც ქვეყნიდან გასვლის უფლებას არ გაძლევდნენ. მიდიოდით არჩევნებზე და 99% აძლევდით კომუნისტებს. ეხლა მეუბნებით, რომ ის ბიჭები, ვინც ამის წინააღმდეგ წავიდნენ და არავინ არ მოუკლავთ. ხაზგასმით ვამბობ, ვისაც არავინ არ მოუკლავს. მოდელს
თქვენ ბრძანდებოდით სასამართლოზე, სადაც დაახვიდეს მღვდელი. იმისთვის, რომ 3 თვის წინ შეხვდა შეიძლება რომ მე გაქცევ პასუხი. ამაზე მინდა პასუხი ამ შემთხვევაში. თორე ვინც მოკლა და ვინც ამ ადამიანები. ერთი წუთი, ამაზე მაინტერესებს პასუხი. ისეთი პროპაგანდა მიდიოდა ჩვენ აი ამ შემთხვევის შემდეგ აგვიგრძალეს ფრინავით ფორმით სიარული ქალაქში, ისეთი ანტაგონიზმი იყო. მე რო თვითფრინავი გავიტაცო და თქვა რომ ეს ქვეყანა არ მომწონს. გააჩნია რომელ ქვეყანაში, გააჩნია. თქვენ იცით ახლა ჩრდილოეთ კორეაში, ჩრდილოეთ კორეაში დღემდე გონიათ რომ ბრაზილიას ფეხბურთის თამაში მოუგეს. იცით? ჩრდილოეთ კორეაში დღემდე გონიათ რომ სოფლიო ჩემპიონატზე ბრაზილიას მოუგეს, იმიტომ რომ ასე გადასცა. 93 წელს რამდენი წლის იყავით? თუ შეიძლება მითხარით რა. 11. იყავით ბედნიერი. არა. ხო იცოდით უკვე ეს არ უკვე. ნუ გჯერათ ახლა არსებობდა ადამიანები რომლებიც არ იყვნენ ბედნიერები საბჭოთა კავშირში რა. როდესაც საუბრობენ რომ წააყოლა თვითფრინავს მაშინ პასუხის ადევს. კიდევ ერთხელ გეუბნებით მე მაინც თქვენ როგორც მე გეუბნებით არავინ არ ამართლებს ამ ადამიანებს ყრალობებში. ეხლა თქვი თქვენ მე არ ვისაც არ მოუკლავს. თვითფრინავზე გელაპარაკებით ბატონო. თქვენ თვითფრინავს დელზე გელაპარაკებით. თქვენ ამბობთ დელზე გელაპარაკებით. გამეცი პასუხი. კაი, თეონას აქვს რეპლიკა. კარგი. ძალიან მე მინდა რომ გავცე პასუხი თუ შეიძლება რომ მომცემდება. ამ პოლიტიკაში რო თეონას და თქვენ ხომ იურისტი ბრძანდებით და ძალიან კარგად იცით, როდესაც არის შეიარაღებული თავდასხმა და როდესაც ის ერთმა ისროლა მეორე ხელს უწყობდა. ამ საქმეს როგორ განიხილავთ ხოლმე, როგორც იურისტი. მართალია გეგა კობახიძეს იქ არ უსვრია, თქვათ, მაგრამ მინდა გითხრათ ერთი წუთით მალაპარაკეთ, არიან ცოცხალი მოწმეები და არიან მგზავრები, რომლებიც სამწუხაროდ ძალიან ცუდად ახასიათებდნენ გეგა კობახიძეს და მათ შორის სამწუხაროდ თინა ფეტუიაშვილსაც. თინა ფეტუიაშვილი და დანარჩენი ეს ახალგაზრდები დედაჩემა სასამართლოზე რომ ნახა ანგელოზებივით რო ისხდნენ ძალიან გაუკვირდა და იკითხა ნუ თუ ესენი არიან მკვლელებიო და მაშინ ერთ-ერთი მგზავრი შემოუტრიალდა და უთხრა რომ განსაკუთრებით აი ეს გოგონა რომ გონია ანგელოზი ორივე ხელში იარაღით დაჭრილებს როგორ ახტებოდა მაშინ შენ ამას ეხლა არ იტყოდიო და როდესაც საუბარი არის ვინ ვის ესროლა როდესაც ამ ადამიანებმა ეს ყველაფერი დაგეგმეს ერთად ემზადებოდნენ ამისთვის 2 წლის მანძილზე ხო შეიტანეს იარაღი ესე იგი მათ რომ ამ იარაღს ისინი გამოიყენებდნენ ესროლეს ადამიანებს მართალია ვთქვათ შეიძლება ერთს არ უსვრია მაგრამ ის მეორე ეხმარებოდა მას ამაში რაც შეეხება ძალიან მინდა აუცილებლად მინდა ვთქვა რაც შეეხება მღვდლის ფაქტორს როდესაც წავიდა შეწყალებაზე საუბარი ზოგადად ჩვენს ოჯახშიც მინდა გითხრათ მოვიდნენ ამ შეწყალების წერილით ჩვენი ნათესავი მუშაობდა რაიკომში და რაიკომიდან მოვიდნენ მინდა გითხრათ რომ საკმაოდ გავლენიანი ოჯახები იყვნენ ისინი ყველანი და ყველაფერს ცდილობდნენ რომ რამენაირად ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი ინტელიგენციის ამ წერილს ხელს აწერდა ჩვენთან რომ მოვიდნენ ჩვენ ეს ჩიხლაძე რომელიც იყო სიაში ჩვენ ის არ ვიცოდით და მე ძალიან კარგად მახსოვს ბაბუა მაშინ თქვა რომ ჩიხლაძეს ჩვენ არაფერს არ ვერჩით იმიტომ რომ ის არ ვიცით არ იყო სასამართლოზე შემდგომ როდესაც მე გავიზარდე და დავინტერესდი ამ ჩიხლაძის თემით და როდესაც ვნახე მასალები იცით რომ ჩიხლაძე აიყვანეს 4 თვის მერე და ნეტავ რატო იმიტომ რომ ყველა მათაგანი დაკითხვის დროს როცა ეკითხებოდნენ ვინ იყო თქვენი იდეოლოგი ვინ გამზადებდა ყველა ამბობდა და ასახელებდა ჩიხლაძეს საქმეში ესე იყო და უფრო მეც გეტყვით სასამართლოზე კომუნისტი მოსამართლე აღშფოთ და იმით ისე ცუდად ექცეოდნენ სასულიერო პირს ეს ახალგაზრდები რომ ის ბოლოს 3 დღე ცალკე იჯდა ეს ადამიანი დგებოდა ცდილობდა რაღაცები თავის თავზე აეღო მაგრამ ყველაფერს მას აბრალებდნენ პრინციპში და საქმე იცით როგორ განიხილებოდა საქმე განიხილებოდა როგორც საქმე ჩიხლაძის და მისი კამპანიის და ეს იცით რატო განიხილებოდა ესე ყველა ჩვენება ამ ახალგაზრდების ერთსაც არ ქონდა რაიმე დადებითი ნათქვამი ამ სასულიერო პირზე. ხო და რას გულისხმობთ დადებითი? ანუ მან ორგანიზება გაუკეთა რომ გაქცეულიყვნენ, ხო? სასამართლოზე როდესაც სხვათა შორის სასამართლოზე ეს სასულიერო პირი აყენეს, როცა სასამართლოზე აყენეს და კითხეს რომ რატომ მარსადემე იდეოლოგიის გამო დაიხრიტა არა მღვდელი. ხო, ესე გამოდის. ხო, არა, მე უნდა თქვენ მიპასუხოთ. იდეოლოგიის გამო არა ხომ? მათი ჩვენებები იყო მათ წინააღმდეგ. გასაგებია, მაგრამ იდეოლოგიის საფუძველზე ხო? მღვდელი რომელიც იქ არ იყო, იდეოლოგიის გამო დაიხრიტა. მივედით თუ არა იქამდე რომ მთელი დარბაზი ორივე მხარის ჩათვლით არის საბჭოთა სისტემის დიდი მსხვერპლი.
ის წარმოიდგინეთ ახლა ვინც იარაღებით გაატარა ეს ხალხი ერთი წუთი არ იცოდა თუ იცოდა ამას მოყვა შეიძლება გაუსვლელობის ხელწერილი გამო მოხდა ტრაგედია იცით რა ერთადერთი ვინც დაინდეს შეიძლება რასვლა გაუსვლელობის ხელწერილი აქვს შეფარდებული ესეთ ადამიანს სასამართლო განხილვისა ამის წარმოდგენა საბჭოთა წყობის დროს არის ყოვლად შეუძლებელი რომ ადამიანმა რომელმაც ჩაიდინა თანამდებობრივი დანაშაული და გაატარა ყუმბარებით, გრანატებით, ესე წერია და ამას მოყვა ადამიანის სხერპლი სასამართლო განხილვის დროს გაუსვლელობის ხელწერილი ძის სასამართლოზე და შემდეგ პირობით საჯარო. იცით რა მოხდა, რატო არ მაყოლინებ? ხომ არ იცით, საქმე დააკეთეს დასკვნებს. ბაშე მათმევინეთ. სასამართლოზე ეს გოგონა მოიყვანეს და მოსამართლემ კითხა მას, რომ იცოდით თუ არა თქვენ ამის შესახებ. სასამართლოზე იყო ის მოსული. და როცა კითხეს, რომ იცოდით თუ არა თქვენ ამის შესახებ, რომ იქ იყო იარაღიო, მან თქვა, რომ არ ვიცოდიო. და ერთადერთი ადამიანი, ვინც მათ დაინდეს, ეს შეუტრიალდა გეგა ყობახიძეს ივერიელებს, რომელიც ისხდნენ და კითხა, ვიცოდი თუ არა მე ამის შესახებო. აი მითხარითო, ხო? იმიტომ რომ მანამდე ამ გოგოზეც მიდიოდა ზეწოლა, რომ მან იცოდა და ასე შემდეგ. ერთადერთი ადამიანი, მთელი ამ 8 დღის მანძილზე, ვინც სხვებმა დაინახეს, რომ ამ ადამიანებმა დაინდეს იყო სწორედ ეს გოგონა და თქვეს, რომ არა, არ იცოდი. ერთადერთი და ამიტომ შემდგომ მოხდა ის, რომ მას მისცეს რაღაც ქალაქიდან გაუსვლელობა. მე მაქვს ბოლო კითხვა და მე მინდა რომ ზაზამ დაასრულოს, იმიტომ რომ მისი ფილმი რაღაცად გახდა ასე თქვა ასევე ერთ-ერთი ინსპირაციის წყარო გარდა იმისა, რომ 30 წელი გავიდა. თქვენ რას მოელით საზოგადოებისგან, რომ დაუშვათ ჩვენ ყველამ თქვათ, რომ რა კარგია, რომ ისინი დახვრიტეს? არა, არასოდეს აი ეს იქნებოდა გულწრფელად მაინტერესებს, რა პოზიცია იქნებოდა? არა, მე დღეს საზოგადოება ამბობს, როდესაც ვიყავი 8 წლის, მე არ ვიცი მაშინ რას ვფიქრობდი, როცა ვიყავი 16-ის, არ ვიცი, ხლა ამაზე მოყლა. მე დღეს 38 წლის ვარ და ზუსტად იმხელავა, როდესაც მამა ჩემი მოკლეს. დღეს ამ გადმოსახედიდან მე ცოტა სხვანაირად ვაფასებ რაღაცებს. ძალიან ბევრი ტკივილი იყო და ტკივილი იყო რაში გეტყვით, იმაში რომ მიდიოდა არასწორი პროპაგანდა. როდესაც აკეთებდნენ გადაცემას, დგავდნენ სპექტაკლს, აკეთებდნენ ფილმებს, არასოდეს ჩვენ არ გვეძახდნენ. მე იმას არ ვამბობ, რომ არ თქვან გეგა ყობახიძის დედის ტკივილი. ის დედა არის და მას აქვს ამის უფლება, მაგრამ მე ამის უფლებას არასოდეს არ მაძლევდნენ და მიდიოდა მიზანმიმართული ფაქტების დამახინჯება და საზოგადოებამ მიცოდა ამბავი არასწორად. როდესაც აკეთებდნენ სპექტაკლს თუმცა მე მახსოვს ჩემი ბავშვობაც, როდესაც სასამართლო პროცესი მიდიოდა და იქ იყო პირიქით პროპაგანდა. ხო გახსოვთ? პროპაგანდა კი არა, ესე იყო სხვაგვარად ნათქვამი. ჩვენ ამაში ვიზრდებოდით და როდესაც გავხდით დიდები და უცებ წამოვიდა სხვაგვარი ლიტერატურა, მივხვდით რომ მოიცა, იცი რა, მათ თურმე რაღაც თავისუფლება უნდა, თუმცა სხვა სულ დროში მოგვიწია, ასე თქვა, ცხოვრება და რაღაცები სხვაგვარად. ყველაზე მნიშვნელოვანი არის სიმართლე. ესეც არის, რის ხარჯზე? კი ბატონო, ეს ლეგიტიმური კითხვაა და სინაპეტიაში მას. ამ ამბავში, რა თქმა უნდა, ყველა მხარეს აქვს თავის სიმართლე და მე ყოველთვის ვიბრძოდი, რომ მე თქვა ჩემი სიტყვა, რომ ის რომ ამ თვითმფრინავში იყვნენ ეკიპაჟის წევრები, ცოცხალი გმირები, რომლებიც თქვენს თვალწინ არიან, რომლებსაც დასვეს თვითმფრინავი და სხვა დანარჩენი მგზავრები გადარჩნენ, ესე თავარი კითხვა და თავარი კრიტიკა იმ ადამიანების მშობლების მიმართ, რომელსაც ჩვენ ვსაუბრობთ, არის თავარი კითხვა მაინც იქამდე მიდის და ქალბატონი ნათელა ამას ძალიან კარგად უკეთებს ფორმულირებას, როდესაც იგი ამბობს, რომ დიახ, ჩემი შვილი არის დამნაშავე, მაგრამ მე ის მიყვარს. იცით, მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგია, რომ ის ამას ამბობს სამწუხარო წლების განმავლობაში, მათ შორის გოგი გვახარიას გადაცემაში თქვენ სადაც ერთად იყავით, ის ამბობდა, რომ ჩემი შვილი ნამდვილი გმირია. ასე რომ ეს ბოლო წლებია ის ამას ამბობს, ორი წლები ჩვენ გვესმოდა სხვა. მადლობა, ჩემ კარგად ახლა მეგობრები, რომელიც სულესწრებოდნენ ლელაძე და ბატონი ტიტე და მე ერთხელ ვიყავი სულ სასამართლოზე მეც და სლავიკაც და შტურმანიც ერთხელ დაგვიძახეს всё მეტი არ და ამს გვაჩერებდნენ შეგიდით მე გამოგუშვეს და მოსამართლე რომ ისვამდა კითხვებს და პროკურორი და ბოლოს კითხა იმათ რომ თქვენ რა შეკითხვები გაქვთ და მოდელი ადგა და მეუბნება ბატონო ახმეტ დიდი მადლობა რომ ეს ხალხი გადაარჩინეთ თვითმფრინავი გადაარჩინეთ, ხალხი გადაარჩინეთ, თქვენ ყველანაირი ჯილდო გიაქვთ. მართლა დიდი მადლობა. რასაკვირველია და ყველა იმ პილოტს რას ჯანებ. თქვენ მართლა ძალიან დიდი მადლობა. მოსამართლემ კითხა, რომ თქვენო შეკითხვები თუ გაქვთ, ამათო ყველა მფრინავი გმირიაო.
ამათ არ ჭირდებოდათ ეს სამგე შეხედოთ თუ და ეს კაცი დახვრიტეს ვინც ეს თქვა ახლა ვიგეტყვით მე რო იქ ყოფილიყავიო იქ რო ყოფილიყავი მე და ასენი არ გაპორულიყვენ იქ არც ერთი კაცი არ მოკვდებოდაო ხდელი ამბობს და აბა როგორ წაიყვანდიო და რო შევიდოდითო ვთხოვდიო ეკიპაჟსო მან ინტერესებსო ეკიპაჟი როგორ მუშაობსო შევიდოდიო და როცა მოვიდოდა ის დრო როცა მათ გაწასვლის დრო ისო ამოვიღებდიო გრანატასო და ვეტყოდი აი ვაფეთქებო თუ არ წახვალთო და всё ამითო დაიმალთრა კი შევიდენო დახოცეს ხალხი და მაინც ვერ წაიყვანესო აი რო დახოცეს ხალხი იმიტომ ვერ წაიყვანესო და ზაზა რაღაცა ბოლო სიტყვა მინდა შენგან რეზუმე ამ დიდი ძალიან მძიმე განხილვის ნუ ეს ჩვენ უნდა შევეცადოთ რომ დავინახოთ ადამიანები ამ ამბავში ადამიანები და არა გმირები არც ტერორისტები არც დამნაშავეები არამედ ადამიანები რომლებმაც ტრაგიკულად დაასრულეს თავისი ცხოვრება ორივე მხარეს კონკრეტული რაღაცა აი ესეთ კითხვებზე რომ აი ესეთ საკითხებზე კითხვები რომ დამთავრდეს გარდა იმ ტრაგედიისა რომელიც ამ ხალხს აქვს და ამათ კითხვებით ვერ დაუმთავრდებათ და ვერც განცდებით ქვეყანაში უნდა ჩამოყალიბდეთ კომუნისტური წყობა ცუდი იყო თუ კარგი ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანამ ეს საკითხი უნდა გაარკვიოს და უნდა გასცეს პასუხი და ის წყობილება რომელსაც ჩვენ დამონებული ვყავდით ამდენი ხნის განმავლობაში კარგი იყო თუ ცუდი ამაზე პასუხიც ამ ზოგად კითხვებზე ალბათ აგვეხმარება. კარგით, ძალიან დიდი მადლობა ყველას ამ გადაცემაში მონაწილეობისთვის. იცით რა, იმისთვის მადლობა, რომ დასვით ყველა კითხვა, თქვით ყველაფერი და იმისთვის მადლობა, რომ ყველამ ერთმანეთს მოусმინეთ. არ ვიცი, ეს იყო მე მგონი პირველი მცდელობა სატელევიზიო სივრცეში, სადაც ჩვენ ვეცადეთ რომ ყველას რაღაც მოეთხოვ, ყველას ეს ამბავი გაეხსენებინა და მოთ ვისურვოთ რომ არასდროს არ ვიცხოვთ ისეთ ქვეყანაში, საიდან ჩვენ ან გაქცევა გინდა, ან თვითმფრინავის გატაცება გჭირდება და ასე შემდეგ. ეს იყო ეკა ხოფერიას თოქ-შოუ, შევხვდებით მომავალ ოთხშაბათს, ნახვამდის.